სამშვიდობიანი დღე იქნება იმედია და წუხანდელ ღამეს რომ მშვიდობიანთან არანაირი კავშირი არ ჰქონდა ეს ფაქტია. ამ დროისთვის რუსთაველის გამზირზე ზუსტად აი ასეთი ვითარება, როგორც ახლა თქვენ კადრში ხედავთ, ეს არის პირდაპირ ეთერი ცენტრალური გამზირიდან წუხანდელი ღამის შემდეგ. ამ დროისათვის თბილსერვის ჯგუფის წარმომადგენლები ადგილს ასუფთავებდნენ. თუმცა ბევრად ცუდი სანახავი იყო რუსთაველის გასუფთავება იმ აქციის მონაწილეებისაგან, რომლებიც გუშინ 7 საათზე ოფიციალურად შეიკრიბნენ იმ მოვლენების გასაპროტესტებლად, რაც გუშინ საქართველოს პარლამენტში ხდებოდა და რასაც მთელი დღის განმავლობაში TV პირველის გუნდის დახმარებით ამ ტელევიზიის მაყურებლები თვალს ადევნებდნენ. მთელი ღამის განმავლობაში იმუშავეს მედიის წარმომადგენლებმა, საკმაოდ მძიმე სამუშაო ღამე იყო და პირველ რიგში მადლობა მინდა უთხრა TV პირველის გუნდს იმ სამუშაოსათვის, რომელიც უწყვეტი ეთერის განმავლობაში თითქმის მთელი ერთი დღის განმავლობაში იყო გაწეული. საკმაოდ რთული იყო ემოციურადაც და ზოგადად პროფესიულადაც ასეთი სამუშაო ღამე. ჩვენ შეგვექნება შესაძლებლობა რომ ჩვენი კორესპონდენტების დახმარებით ამ დროისათვის არსებული ვითარება თბილისის ცენტრალურ ქუჩებში თქვენ საქმიანი დილის ეთერში ასევე გაცნობოთ როგორ განვითარდება მოვლენები, რა ხდება, როგორ მიდის პროცესები. რუსთაველის გამზირი გახსნილი არის, ავტომობილების გადაადგილება ამ დროისათვის ხდება. ეს კი კადრებია წუხანდელი ღამიდან, როდესაც აქციის მონაწილეების წინააღმდეგ შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალური სამსახურის წარმომადგენლებმა ძალა გამოიყენეს და ეს ძალა გამოიხატებოდა რამდენიმე სახის ტყვიების სროლაში. იყო ცრემლსადენი გაზი გამოყენებული, საკმაოდ რთული სანახავი იყო და საკმაოდ მძიმე შედეგები დადგა ამ ყველაფრიდან გამომდინარე. განთენიამდე გრძელდებოდა ეს ყველაფერი. ახალგაზრდები, რომლებიც შეიკრიბნენ გუშინ რუსთაველის გამზირზე იმის გასაპროტესტებლად, რომ ოკუპანტი ქვეყნის წარმომადგენელი, დუმის დეპუტატი, საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში პარლამენტის თავმჯდომარის სკამზე იჯდა და ამასთან დაკავშირებით მათ შორის მმართველი გუნდის წარმომადგენლები ამ სესიას ესწრებოდნენ და იყო პროტესტის მიზეზი ეს. ყველაფერი ცოტა მოგვიანებით ბევრად მძიმედ განვითარდა უკვე ადგილზე და ამაში ჩართულები იყვნენ სამართალ დამცავი ორგანოების წარმომადგენლები. აქციის მონაწილეთა ნაწილი საავადმყოფოებშია გადაყვანილი, 21-მდე ადამიანი არის დაახლოებით ოფიციალური ინფორმაციით, თუმცა როგორც ვრცელდება ინფორმაცია, ბევრად მეტ ადამიანს დაჭირდა სამედიცინო დახმარება. დაშავებულები მოინახულა ჯანდაცვის უკვე ახალმა მინისტრმაც. არის ინფორმაცია, რომ 3 ადამიანს თვალი აქვს დაკარგული, კონკრეტულ სახელებს და გვარებს ამ დროისათვის ეთერში არ დავასახელებ. ეს ინფორმაცია ჯერჯერობით კიდევ დასაზუსტებელია. რუსთაველის გამზირზე სამართალდამცველებმა საპროტესტო აქცია თითქმის სრულად დაშალეს. დემონსტრანტების მცირე ნაწილმა ცოტა ხნით მივდა მოედანზეც გადაინაცვლა. დილისათვის შედეგი უკვე უნივერსიტეტისაკენ გაემართნენ. პარლამენტის შენობის წინ მხოლოდ სპეციალური დანიშნულების რაზმები იმყოფებიან ამ დროისათვის და თბილსერვისის წარმომადგენლები, რომლებმაც დაიწყეს ტერიტორიის დასუფთავება და შესაბამისად ძალოვანი უწყების წარმომადგენლებმა დაიწყეს ამ ტერიტორიიდან გასვლა. ფილარმონიასთან იმყოფებოდნენ რამდენიმე წუთის წინ ასევე სამართალდამცველი ორგანოების წარმომადგენლები, რომლებიც განაგრძობდნენ ადამიანების დაკავებას. ამაზე ზუსტ და დეტალური ინფორმაციასაც აუცილებლად მოგაწვით. დაკავებულია რამდენიმე ადამიანი, თუმცა ძალოვანი უწყებებისაგან არ არსებობს ოფიციალური ინფორმაცია დაკავების მუხთან დაკავშირებით, ან სად არიან ეს ადამიანები გადაყვანილები და ზოგადად როგორ ფასდება მათი მხრიდან ის ოპერაცია, რომელიც წუხელ იყო ჩატარებული. აქციის მონაწილეთა მცირე ნაწილი რჩება თბილისის ქუჩებში, სხვადასხვა ადგილებზე. იყო რამდენიმე შეკრების ადგილზე ასევე მცირე ესკალაციას ჰქონდა ადგილი. დემონსტრანტებმა მათ შორის ცენტრალურ გამზირზე ვარაზის ხევის გადაკეტვაც მოახერხეს. ავტომობილებს მოძრაობის საშუალება გამთენისას რამდენიმე საათის განმავლობაში არ ჰქონდათ. რაც შეეხება რუსთაველის გამზირზე პარლამენტის შენობასთან არსებულ სიტუაციას, აქ როგორც გითხარით, ამ დროისათვის დასუფთავების სამუშაოები მიმდინარეობს. დემონსტრანტების ჯგუფსა და პოლიციელებს შორის ფილარმონიასთან დაპირისპირება გამთენისასაც მოხდა. მათ პოლიციის მანქანაც ამოატრიალეს. აქციის მონაწილეებმა ქვები და ხელკეტები გამოიყენეს სამართალდამცველების წინააღმდეგ, თუმცა ამავე დროს იყო შედარებით განმუხტული სიტუაცია, ვიდრე მთელი ღამის განმავლობაში. ვარაზის ხევიდან რუსთაველისაკენ აქციის მონაწილეები მიდიოდნენ და გზის გადაკეტვასაც აპირებდნენ დილით, თუმცა პოლიციელებმა მათ გზის გაგრძელების საშუალება არ მისცეს. გმირთა მოედანთან პოლიციელებსა და დემონსტრანტებს შორის კიდევ ერთი შეტაკება იყო დილით. დაშავებული არიან სამართალდამცველებიც. ახალგაზრდების ჯგუფმა
გამოიყენა ქვები, რომელიც მათ ხელში ჰქონდათ, საკმაოდ რთული პროცესები მიმდინარეობდა. ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რომ სულ რამდენიმე წამში კვლავ დავუბრუნდეთ რუსთაველის გამზირს უკვე ნინი ლონგურაშვილთან ერთად, რომელიც სიტუაციის შესახებ განახლებულ ინფორმაციას მოგვაწვდის. თუმცა იქამდე მინდა რომ ძალიან მოკლე მიმოხილვა გავაკეთო განვითარებული პროცესების, რამდენჯერმე იყო გავრცელებული, მათ შორის მთავრობის თავმჯდომარის განცხადება. აი მამუკა ბახტაძე მაგალითად ასეთ რაღაცას ამბობდა, ჩვენ სიტყვას არ გადავალთ, არ გავექცევით პასუხისმგებლობას და პასუხს მოვთხოვთ ჩვენი გუნდის იმ წევრებს, რომელთა მძიმე შეცნობებმა შექმნა ეს კრიზისული ვითარება. მოუწევთ პასუხისგაცემა გუნდის და საზოგადოების წინაშე. ეს იყო პრემიერ-მინისტრის სიტყვები. იმავდროულად ის ამბობს, რომ ყოველგვარი მიზეზ გარეშე მოხდებოდა ზრუნვა და სამართლებრივი შეფასება იმისა, რომ უპასუხისმგებლო და დესტრუქციული ოპოზიციის ლიდერების მიმართ ყოფილიყო შეფასებები, ვინ დაარღვია კანონი და კონსტიტუცია და როგორც ბახტაძე ამბობდა, ამოცანდა არ იყო სიტუაციის დეესკალაცია, როგორ მოახერხეს და რამდენად მოახერხეს ეს და როგორი იყო გამოყენებული მეთოდები. ამაზე მთელი დღის განმავლობაში ვისაუბრებთ და ვისაუბრებთ საქმიანი დილის ეთერშიც ამ საკითხებზე. შევეცდებით, რომ ვიყოთ შედარებით მშვიდები მიუხედავად იმისა, რომ იყო საკმაოდ მძიმე ღამე და ემოციურად ძალიან რთული იყო ამ ყველაფრის გადატანა. ნინი ლონგურაშვილი გვერდება ახლა საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში და როგორც გითხარით, რუსთაველის გამზირზე არსებულ ვითარებაზე ის პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. ნინი, დილა მშვიდობისა, რა ხდება ამ დროისთვის ცენტრალურ გამზირზე? დილამშვიდობის ანა, მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. რუსთაველის გამზირიდან ამ წუთებში სიმშვიდე არის რუსთაველის გამზირზე, აღდგენილი არის რუსთაველის გამზირის ტერიტორია, გადაადგილდებიან მშვიდობიანად ავტომობილები, ასევე აღარ შეინიშნებიან აქციის მონაწილეები. ამ წუთებში თბილსერვის ჯგუფი ახორციელებს პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიის მოწმენდას წყლით, უკვე მოწმენდილი არის საავტომობილო გზა და შემთხვევის ადგილი პარლამენტის შენობის წინ, ზუსტად ამ წუთებში კრიმინალური სამსახური მუშაობს და შემთხვევის ადგილი არის შემოღობილი. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ რუსთაველის გამზირი სრულად მოსუფთავებულია და მოწმენდილი არანაირი კვალი არ ეტყობა, დასალაგებელი არის, ესე რომ ვთქვათ, პარლამენტის შენობის წინ მიმდებარე ტერიტორია, იმე ხელში მიჭირავს სავარაუდოდ სპეცრაზმის ხარი, აი ესეთი ნივთები ყრია პარლამენტის შენობის წინ და ასევე პარლამენტის შენობის წინ შეინიშნება ჯერ კიდევ მოსარეცხი არის ტერიტორია აქციის მონაწილეების სისხლის ნაკვალევი. ანა, აი ამ წუთებში ესეთი სიტუაცია არის რუსთაველის გამზირზე, სრულად არის სიმშვიდე. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ბოლოს აქციის მონაწილეების დაკავება სამართალდამცავების მხრიდან მოხდა გმირთა მოედნის მიმდებარე ტერიტორიაზე დაახლოებით დილის 6 საათისთვის. მე კადრში აი ამ ვითარებას დაგიტოვებთ, ახლა რუსთაველის გამზირზე რაც ხდება, ამ წუთებში კრიმინალური სამსახური მუშაობს შემთხვევის ადგილზე. ასეთია ვითარება რუსთაველის გამზირზე. დაახლოებით 13 საათის წინ დაიწყო შეკრება რუსთაველის გამზირზე სახელით სირცხვილია. მე შეგახსენებ გუშინდელი დღის ქრონოლოგიას და შევეცდებით, რომ ძირითად თემას არ გადავუხვიოთ, თუმცა ჩვენი მაყურებლებისათვის მაინც გვექნება ინფორმაციები, რომელიც არა მხოლოდ ამ აქციას და ამ პროტესტს უკავშირდება. ჩვენ პარალელ რეჟიმში ვაახლებთ მასალას, მთელი ღამის განმავლობაში ჰქონდათ შესაძლებლობა, რომ თვალი გედევნებინათ იმ პროცესებისათვის, რაც რუსთაველის გამზირზე ხდებოდა, იმ განცხადებებისათვის, რაც რუსთაველის გამზირზე კეთდებოდა და ყველა იმ თემისათვის, რომელიც ამ საკითხს უკავშირდებოდა. დღეს მთელი დღის განმავლობაში გაგრძელდება ასევე ინფორმაციის განახლება და ჩვენ შევეცდებით, რომ არც ერთი დეტალი არ იყოს ამ საკითხებთან დაკავშირებით გამოტოვებული და იყოთ სრულად ინფორმირებულები. ბევრი რამ არის დასაზუსტებელი, მაგალითად დაშავებულთა რაოდენობას რაც შეეხება, როგორია მათი მდგომარეობა, დაკავებულთა რაოდენობა რამდენია, თქო, რამდენია იგივე აქციის მონაწილე დაშავებული სამართალდამცველები, შესაბამისად საქმიანი დილის
საეთერო დროის განმავლობაში, როდესაც განახლდება და დაზუსტება ინფორმაციები, ცხადია, რომ ჩვენი მაყურებელიც ამასთან დაკავშირებით იქნება საქმის კურსში. ანა მახსენდა, რომ ძალიან მძიმე ღამე იყო, თუმცა არც დილა იყო, ასე ვთქვათ, 7 და მარტივი. ფილარმონიასთან მოხდა საკმაოდ დიდი შეტაკება, ასე ვთქვათ, ასე დავარქვათ, იმიტომ რომ იქ მანქანა ამოატრიალეს მომიტინგეებმა, შესაბამისად შემდეგ ძალა გამოიყენა პოლიციამ, იქიდან საკმაოდ უხეში იყო, ასე ვთქვათ, დაპირისპირება, შესაბამისად ეს დაძაბული ფონი გრძელდება აქციის მონაწილეთა ნაწილი, როგორც ვიცით, შეკრებილი არის სხვა ლოკაციაზე, სადაც ჩვენი ჟურნალისტიც რამდენიმე წუთში იქნება ადგილზე, შესაბამისად შემოგთავაზებთ იმ ადგილიდან ჩაფიქრაზე შემოგვიერთება, ცოტა მოგვიანებით, ასევე უნივერსიტეტის პირველი კორპუსის მიმდებარე ტერიტორიიდან, რომელიც ერთ-ერთი ლოკაცია იყო საიმისოდ, რომ აქციის მონაწილეები შეკრებილიყვნენ, თუმცა ჩვენი ინფორმაციით, როგორც ჩვენი კორესპონდენტი გვეუბნება, აქციის მონაწილეები, რომლებიც რუსთაველიდან სამართალდამცველებმა რამდენიმე ტალღად გაიყვანეს ღამის განმავლობაში, აღარ არიან ვარაზის ხევთან შეკრებილები. ვიცით, რომ აქცია საღამოს 7 საათზე განახლდება, არსებობს ჩამონათვალი მოთხოვნების, რომელსაც ამ აქციის მონაწილეები და ძირითადად პოლიტიკური ძალები აჟღერებენ. ნახოთ, როგორ იქნება პირველი გამოხმაურება ხელისუფლების მხრიდან, მიუხედავად იმისა და იმის გათვალისწინებით, რომ ღამის განმავლობაში იყო მათ შორის განცხადებები, რომ არ იქნებოდა ძალის გამოყენება, რა მოხდა, რატომ მოხდა, როგორ მოხდა და ვინ მართავდა ამ პროცესებს, ვინ არის პასუხისმგებელი ამ პროცესების ასეთი ფორმით წარმართვისა. დღის განმავლობაში მედია ძალიან ბევრ კითხვას დასვამს და ყველა მოპასუხე მხარე მზად უნდა იყოს, რომ ამ კითხვებზე ჰქონდეს ზუსტი პასუხი და მეგონი დემაგოგიას ადგილი არ უნდა ჰქონდეს, იმიტომ რომ ეს იყო კადრები და რეალობა, რომელსაც პასუხი აუცილებლად სჭირდება ბევრ მიმართებასთან დაკავშირებით. თათია ჩაფიჩაძე გვერდება ახლა საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში ცენტრალურ უბანში. თათია, სად ხარ ხა კონკრეტულად, სად გადმოინაცვლე და რა ხდება, რა სიტუაცია არის, აქციის მონაწილეები თუ არიან კიდევ ქუჩაში და სამართალდამცველები რა ქმედებებს მიმართავენ? ანა დილა მშვიდობის, დიახ, ჩვენ დილიდან ვიმყოფებოდით უნივერსიტეტის პირველი კორპუსის მიმდებარე ტერიტორიაზე, ასევე მელიქიშვილზე ფილარმონიის მიმდებარე ტერიტორიაზე. ამ წუთას ვიმყოფებით ვერისბაღში და მინდა გითხრათ, რომ არც ერთ ამ ტერიტორიაზე აქციის მონაწილეები აღარ იმყოფებიან გუშინდელი ღამის შემდეგ. ადგილზე მუშაობს მხოლოდ დასუფთავების სამსახურის წარმომადგენლები და ერთადერთი რაც თვალშისაცემია, ეს არის ფილარმონიის მიმდებარე ტერიტორიაზე და ასევე ვერისბაღში სამართალდამცავების რაოდენობა, აქ ათეულობით სამართალდამცავია მობილიზებული, ისინი უბრალოდ ხედან სკამებზე და პასუხი კითხვაზე თუ რატომ იმყოფებიან და რას ელოდებიან არ აქვს დაცხადებენ, რომ შესაბამის პასუხისთვის შეგვიძლია მიმართოთ პრესსამსახურს და იქ განგვიმარტავენ რა არის მათი აქ ყოფნის მიზეზი. რაც შეეხება აქციის მონაწილეებს, როგორც უკვე გითხარით, არც სად მიმდებარე ტერიტორიაზე, არც გმირთა მოედანზე, არც უნივერსიტეტის პირველ კორპუსში, არც მელიქიშვილზე და არც უშუალოდ ცენტრალურ ნაწილზე, რუსთაველზე და ჭავჭავაძეზე აქციის მონაწილეები ამ დროისთვის არ იმყოფებიან, მხოლოდ დასუფთავების სამსახურები მუშაობენ, როგორც უკვე გითხარით და ერთადერთი ასევე რაც თვალში მოხვდა, უბრალოდ არ ვიცით რაში იყო საქმე, ფილარმონიის მიმდებარე ტერიტორიაზე ზუსტად მოედანთან არის ერთი ავტომობილი ამოტრიალებული, ჩვენ სამწუხაროდ არ ვიცით ეს იყო რაიმე ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად თუ გუშინდელი აქციის შედეგია ერთგვარი. ინფორმაციას დავაზუსტებთ უახლოეს წუთების განმავლობაში და უკვე სულ რამდენიმე წუთში უკვე იმ ტერიტორიიდან შემოგიერთდებით და გიჩვენებთ კადრში უკვე რა ხდება უშუალოდ ცენტრალურ გამზირზე. ეს იყო შემთხვევა, როდესაც განთენისას დაფიქსირდა, როდესაც მანქანა გადატრიალდა. მოკლედ ასეთი არის ვითარება რუსთაველის გამზირზე და მიმდებარე ტერიტორიაზე და საქმიანი დილის განმავლობაში ჩვენ როგორც გითხარით გავაახლებთ ინფორმაციას თბილისის ცენტრალურ უბნებში მიმდინარე საპროტესტო აქციის და ამ აქციის შემდეგ განვითარებული მოვლენებისა და პროცესებისა და გვექნება შესაძლებლობა მათ შორის რომ მოვისმინოთ ყველა იმ ოფიციალური პირის განცხადება, რომლებიც დილიდან რაიმე სახის განმარტებას გააკეთებენ და იმედი მაქვს რაც შეეხება მოთხოვნას, რომელიც აქვს გიგაბოკერიამ დააფიქსირა, რომ ეს არის სამი ძირითადი მოთხოვნა და ამის გარეშე პასუხისმგებლობას მართველი ძალა ვერ აიცილებს. ეს არის ირაკლი კოლბახიძის და გიორგი ახარიას პოლიტიკური პასუხისმგებლობა და პროპორციული არჩევნების ჩატარება. მოკლედ ამ თემას დაუბრუნდებით ცხადია საქმიანი დილის მიმდინარეობისას. იქამდე ერთ კარგ ამბავს მაინც გეტყვით ამ დილო ადრიან. NBA-ის დრაფტზე, როგორც იცით, ქართველი კალათბურთელი გოგა ბითაძე იყო მე-17
მეთერთმეტე ნომრად წარდგენილი. ის ინდიანა პეისერსში გააგრძელებს თავის კარიერას, ულოცავთ გოგას ამ წარმატებას და ცხადია, უფრო დიდ წარმატებას უსურვებთ. ეს არის ისეთი კარგი ინფორმაცია, რომელიც დილით შეგვეძლო მოგვესმინა, გაგვიგო და წაგვეკითხა შესაბამისად წარმატებები კიდევ ერთხელ გოგას. წარმატებები გოგას და მოდი ცოტა საქმიანი ინფორმაციებსაც მივხვდეთ. 2019 წლის 19 ივნისს საერთაშორისო სავალუტო ფონდის აღმასრულებელმა დირექტორთა საბჭომ საქართველოს ეკონომიკური პროგრამის მეოთხე მიმოხილვა დაასრულა. IMF-მა საქართველოს 41 მილიონი გამოუყო. განათლების რეფორმა, დაკრედიტების წესის გამკაცრება და საგარეო რისკები ის სამი ძირითადი თემა, რაც სავალუტო ფონდის ოფიციალურ რელიზში მოხვდა. ამასთან IMF-ის შეფასებით საქართველოს ეკონომიკური მაჩვენებლები კვლავაც კარგია, მაგრამ რამდენიმე რისკზე ის მაინც მიუთითებს და გარკვეულ რეკომენდაციებსაც აძლევს ქვეყანას. სავალუტო ფონდის რელიზში ერთი აბზაცი დაეთმო პასუხისმგებლიანი დაკრედიტების წესსა და ეგრეთ წოდებული საბანკო რეგულაციებსაც, რომელმაც IMF-ის შეფასებით კრედიტის ზრდის ტემპი მდგრად ნორმამდე დაწია. 2020 წლის 1 იანვრიდან კი საოჯახო სასტუმროები წყლის ტარიფს ახალი მოდელით გადაიხდიან. ამაზე ვისაუბრებთ აუცილებლად ცოტა უფრო ვრცლად. ეთერის განმავლობაში პარლამენტში შრომის კოდექსში შესატანით ცვლილებების ორ კანონპროექტს, რომლის თანახმადაც ქვეყანაში უქმედღების რაოდენობა იზრდებოდა, დეპუტატებმა მხარი არ დაუჭირეს. საქართველოს პარლამენტის ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის ავტორობით კანონპროექტი მომხმარებლის უფლებების დაცვის შესახებ პარლამენტში დარეგისტრირდა. ამ კანონპროექტის შესაბამისად აღმასრულებელი ორგანო საქართველოს კონკურენციის სააგენტო იქნება. საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციის იურისტი ნიკა ნაბუთიძე კი ამბობს, რომ მომხმარებლის უფლებების დაცვის შესახებ ახალი კანონი მისი მიღების შემთხვევაში საბოლოო პროდუქციას გააძვირებს, მცირე მეწარმეებს კი ფინანსურ ტვირთს დაუმძიმებს. ევროკავშირი მესტიის მუნიციპალიტეტში განვითარების ახალ პროექტებს იწყებს. სპარსეთის ყურეში დაძაბული ვითარების გამო კი ნავთობის ფასი გაზრდილია. ბლუმბერგის ინფორმაციით ხუთშაბათის ვაჭრობის შემდეგ ბრენტის ტიპის ნავთობის ფასმა ბარელზე $63 გადააჭარბა, რაც წინა დღესთან შედარებით არის დაახლოებით $1.64 მეტი. ამერიკული კომპანია კი მოტოციკლეტების წარმოებას ჩინეთში იწყებს. ფირმამ შტატების პრეზიდენტის მწვავე κρიტიკის მიუხედავად ჩინეთთან თანამშრომლობის გადაწყვეტილება ოფიციალურად მიიღო. ჯეფ ბეზოსი, ბილ გეიტსი და ნახლა უკვე ბერნარ არნო 100 მილიარდი ქონების მფლობელ ამერიკელთა ლიდერ პოზიციებს ევროპელი ლუი ვიტონის მფლობელი შეუერთდა. 70 წლის არნო მესამე ადამიანია მსოფლიოში, რომლის ქონებამაც Bloomberg Billionaires ინდექსის მონაცემებით 100 მილიარდ 400 მილიონი შეადგინა. ირლანდიაში კი ბენზინისა და დიზელის ძრავზე მომუშავე ავტომობილების აკრძალვა სურთ. გადაწყვეტილება ქვეყანაში კლიმატის ცვლილებასთან დაკავშირებით ღონისძიების ფარგლებშია მიღებული და სავარაუდოდ 2030 წლიდან ირლანდიის მასშტაბით ბენზინისა და დიზელის ძრავიანი მანქანები აღარ იმოძრავებენ. წესი დღევანდელი დღე და დილა ყველასთვის სამოტივაციო ამბით უნდა დაწყებულიყო. ძალიან საინტერესო ინფორმაციებით, რომელიც საქმიანი დილის მაყურებლებისათვის შევარჩიეთ. ვეცდებით, რომ მათ შორის ისეთი ინფორმაციები, რომელიც ამ ქვეყანას სჭირდება, რომელიც ამ ქვეყნის ეკონომიკას სჭირდება, არ მოგაკლოთ და ვიყოთ განვითარებაზე ორიენტირებულები. ეს განვითარება კი არანაირად არ შეიძლება იყოს კავშირში რუსეთთან, ოკუპაციასთან და იმ პროცესებთან, რაც უხანდელი ღამის განმავლობაში ხდებოდა. მოკლედ, მაინც უნდა ვთქვათ, რომ არის ესეთი სოფელი კახეთში, კონკრეტულად ყვარლის რაიონში, სოფელი შილდა, სადაც უკვე მეხუთე წელია ღვინის საწარმო შილდა ფუნქციონირებს. ქარხანა ყოველ სეზონზე 2000 ტონა ყურძენს იბარებს და წელიწადში 25 სახეობის დაახლოებით 1.400.000 ბოთლ ღვინოს აწარმოებენ. გარდა იმისა, რომ გამართული წარმოება შექმნეს მისმა მფლობელებმა, უზრუნველყვეს, რომ კომპანიამ ენერგოეფექტური ტექნოლოგიებით აღჭურვის შედეგად ერთეულ წარმოებულ პროდუქციაზე ელექტროენერგიის მოხმარება 50-60%-ით შეემცირებინათ. შედეგად წელიწადში 63,000 ევროს დაზოგვა მოახერხეს, ეს დაახლოებით 72,000 ამერიკული დოლარია. გაბედულ იდეას შედეგიც მოჰყვა. შილდას წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ენერგოეფექტური ტექნოლოგიების გამოყენება დადებითად აისახება ღვინის ხარისხზე და გარემოზე. ევროკავშირის მხარდაჭერის მქონე პროგრამის ენერგოდაკრედიტების ფარგლებში კი კომპანიამ კომერციული ბანკისაგან მიიღო სესხი იმისათვის, რომ ენერგოეფექტური ყოფილიყო წარმოება.
კარგი ამბების მაძიებლობის გამო იმედი არაადეკვატურობასთან არ გაგვაიგივებთ, იმიტომ რომ ჩვენ ვეცდებით შედარებით მშვიდად დაიწყოს დილა და იმედი რომ მშვიდათვე გაგრძელდება საქმიანი დილის ეთერი. ბიზნეს სიახლეებზე გადანაცვლებამდე კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნოთ ჩვენი მაყურებლებისათვის, რომ ამ დროისათვის ვითარება რუსთაველის გამზირზე არის შედარებით მშვიდი. მიმდინარეობს დასუფთავების სამუშაოები, აღდგენილი არის მოძრაობა, საღამოს 7 საათზე უნდა განახლდეს ამ ტერიტორიაზე აქციები. როგორც დაანონსებული იყო პოლიტიკური ძალების თუ სხვა აქციის მონაწილეების მხრიდან და ისიც შემიძლია გითხრათ, რომ მნიშვნელოვანი იქნება და აუცილებელი იქნება განმარტებები მოვისმინოთ, მათ შორის ოფიციალური უწყებებისაგან იმ თემებთან დაკავშირებით და იმ კითხვებზე პასუხები, რომელიც უხანდელი ღამის ფონზე ჩნდება და ღამემდეც განვითარებულ მოვლენებზე მე მგონი უკვე საჭირო არის, რომ ცალსახა და სრულად ერთ სწორხაზოვანი განცხადებები მოვისმინოთ, მათ შორის რუსი დეპუტატის პარლამენტში ყოფნასთან ზოგადად ამ გაურკვეველ რაღაცა ღონისძიებაში რუსი წარმომადგენლების მონაწილეობასთან და საქართველოს პოზიციასთან დაკავშირებით და ეს პასუხები უნდა იყოს მკაფიო, იმიტომ რომ შეუძლებელი არის ვისმინოთ რაღაცა შეშფოთებები და პარალელურად ვიცოდეთ, რომ წინა დღის განმავლობაში რუინის ჭიქით ხდებოდა სტუმრების მასპინძლობა და ამამდე არ მოგვისმენია ისეთი შეფასება, პასუხისმგებლობის აღება, რომელიც ამ ღამეს რეალურად თავიდან აიცილებდა. სწორედ ეს იყო ალბათ მთავარი მიზეზი იმისა, რომ მსგავსი მოვლენები, მსგავსი ტრაგედია განვითარდა თბილისის centralურ მოედანზე. შესაბამისად, ესაც ნაწილი კადრებიდან დაიწყო ყველაფერი. აი ესეთი ეს არის გავრილოვი რუსი დეპუტატი, რომელსაც სურდა, რომ სხდომა წაიყვანა საქართველოს უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში პარლამენტის თავმჯდომარის სკამიდან. ყოველ შემთხვევაში პროტოკოლით ასე ხდებოდა. ვინ არის ამ პროტოკოლზე პასუხისმგებელი, ვის ჰქონდა წინასწარი ინფორმაცია, ვის უნდა ქონოდა რეაგირება, ვიდრე თქვა საზოგადოების წარმომადგენლები აღშფოთებას გამოხატავდნენ, ვიდრე ოპოზიციის წარმომადგენლები მივიდოდნენ და საკუთარ პროტესტს დააფიქსირებდნენ. ვინ იყო პასუხისმგებელი, რომ მათ შორის ეს სხდომა დროულად შეწყვეტილიყო. საერთოდ არ ხდარიყო ფაქტი, რომელიც ძალიან ცუდი შინაარსის მატარებელია, როდესაც რუსი დეპუტატი საქართველოს პარლამენტში პარლამენტის უმაღლესი თანამდებობის პირის სკამიდან რუსულად მიმართავს პარლამენტში შეკრებილ ადამიანებს. ძალიან არალოგიკური არის ზოგადად კომუნისტის მართლმადიდებლობის სახელით რაიმე სემინარი იქნება, ღონისძიება, კავშირის თავმჯდომარეობა თუ მონაწილეობა რაიმე ღონისძიებაში, მაგრამ მით უმეტეს საქართველოს პარლამენტში გაურკვეველი არის, აი ეს რაში ჩაჯდა, როგორ სიტყვათ წყობაში, ვინ აწყო ეს წინადადებები, როგორ დააკავშირა ეს სიტყვები ერთმანეთთან და თან ოფიციალური ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით გაავრცელა. მოკლედ პარლამენტში დაწყებული ამბავი, პარლამენტიდან გაშუქებული ამბავი იყო იმ ყველაფრის სათავე, რაც გუშინ განვითარდა. ეს უკვე კადრები არის სახელმწიფო კანცელარიასთან და პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე, როდესაც საკანონმდებლო ორგანოში დაძაბულობის შემდეგ სამართალდამცველმა ორგანოების წარმომადგენლებმა, ჟურნალისტები, პოლიტიკოსები, აპარატის თანამშრომლები უკვე პარლამენტში აღარ შეუშვეს და ეს განმარტებული იყო როგორც სიტუაციის ესკალაციის რაღაცა ფორმით შეჩერება. თუმცა ამას მოყვა მოგვიანებით უკვე აქციის დაანონსება. აქცია რუსთაველის გამზირზე ოფიციალურად საღამოს 7 საათზე დაიწყო და მოვლენები როგორც ვითარდებოდა, ამას პრინციპში პირველის მაყურებლები მთელი ღამის განმავლობაში თვალსაც ადევნებდნენ. როგორც გითხარით, ინფორმაციას გავაახლებთ მუდმივად, თუ კი რაიმე სიახლე იქნება და გვეცოდინება რაიმე ფორმის, თქვა დამატებითი ინფორმაცია. ჯერჯერობით ოფიციალური მონაცემები არ გვაქვს. მათ შორის საავადმყოფოებში გადაყვანილებთან დაკავშირებით. არ ვიცით, რამდენი ადამიანია დაკავებული, სად არიან ისინი გადაყვანილები და შინაგან დაზუსტებით ვიცი, რომ მოიწერეს, რომ ჩემი ჯგუფელია დაკავებული, შეგნებულად მის სახელს და გვარს არ გამოაცხადებ, არ ვიცი არიან თუ არა მისი მშობლები ნაცავების საქმის კურსში, შესაბამისად ვიცით სადაც არის საბედნიეროდ გადაყვანილი და მის ჯანმრთელობის მდგომარეობაც
ამ ეტაპზე რაც გვაქვს ინფორმაცია ყოველ შემთხვევაში მეგობრებს, ვინც მოვიკითხეთ, არის დამაკმაყოფილებელი შესაბამისად ეს არის ერთადერთი ადამიანი პრინციპში, ვინც მე ვიცი სახელით და გვარით. ბერთან დაკავშირებით ინფორმაცია დასაზუსტებელი. აქციის მონაწილეები თბილისის ქუჩებში ოფიციალურად არ იმყოფებიან. საავტომობილო მოძრაობა ყველა ქუჩაზე აღდგენილი არის. და ამ დროის მონაცემებით შეგახსენებთ, რომ მიმდინარეობს გაწმენდითი სამუშაოები, მოკლედ აუცილებლად დაუბრუნდებით ამ თემებს, ახლა კი ბიზნეს სიახლეების მცირე კოლაჟი უნდა გაგაცნოთ. მიუხედავად პოზიტიური პერსპექტივისა, ქვეყნის ხელისუფლება უნდა იყოს მზად გაუმკლავდეს საგარეო ვითარებას, შეძლოს უარყოფითი შედეგების გავლენა ქვეყნის ეკონომიკაზე. ამასთან დაკავშირებით ეკონომიკური პროგრამის მეოთხე მიმოხილვაში საერთაშორისო სავალუტო ფონდი აქვეყნებს რელიზში ინფორმაციას. ამ მიმოხილვის დასრულებისთანავე საქართველოსთვის ხელმისაწვდომი დაახლოებით 41,400,000 დოლარი ხდება. შედეგად პროგრამის ფარგლებში მთლიანი ჩამორიცხვები 2017 მილიონი დოლარის ტოლი იქნება. პროგრამა, რომლის მთლიანი მოცულობა 210 მილიონ SDR-ს, ანუ საქართველოს კვოტის 100% შეადგენს, საერთაშორისო სავალუტო ფონდის აღმასრულებელ დირექტორთა საბჭოს მიერ არის დამტკიცებული და 2017 წლის 12 აპრილს მოხდა ამის დამტკიცება. საქართველოს ეკონომიკური მაჩვენებლები კვლავ კარგია, ეკონომიკის ზრდის ტემპი მდგრადია, ინფლაცია კონტროლს ექვემდებარება, ხოლო საგარეო ფაქტორების მიმართ ქვეყნის მოწყობილება შემცირებული აღნიშნავს IMF-ის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე დევიდ ლიპტონი. სავალუტო რეზერვები ქვეყნის ფინანსური სექტორის სტაბილურობის შეფასების ერთ-ერთი წამყვანი ინდიკატორია. ეროვნული ბანკის მონაცემებით საქართველოს სავალუტო რეზერვების მოცულობა დღეს რეკორდულ 3 მილიარდ 717 მილიონ 35,400 შეადგენს დოლარში, რა თქმა უნდა, რაც 2018 წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებლას 701 მილიონი დოლარით აღემატება. საქართველოს ეროვნული ბანკის სავალუტო რეზერვების შევსების პოლიტიკას ატარებს, რის გამოც სები ლარის ზოგადი გაუფასურების მიუხედავად სავალუტო ინტერვენციებს ახორციელებს. 2019 წელს სებმა 11 ინტერვენციის შედეგად 165 მილიონი დოლარი შეისყიდა. ამასთანავე ეროვნულმა ბანკმა ამოქმედა რეზერვების შესყიდვის ახალი მექანიზმი, რომელსაც სავალუტო ოპციონები ჰქვია. ეროვნულმა ბანკმა 2019 წელს 650 მილიონი ლარის ღირებულების ოპციონები 233 მილიონი დოლარი დღევანდელი კურსით გაყიდა. ფაქტობრივად გამოყენებული ოპციონების მოცულობა კი 126 მილიონ ლარს, ანუ 48 მილიონ დოლარს შეადგენს. სავალუტო რეზერვების მოცულობაზე გავლენა ეროვნული ბანკის კიდევ ერთმა გადაწყვეტილებამ იქონია, რაც უცხოურ ვალუტაში მინიმალური სარეზერვო მოთხოვნის ზრდას წარმოადგენდა. ლარის კურსზე დავიწყებ საუბარს სავალუტო ფონდის მიერ გავრცელებული მიმოხილვით, სადაც საერთაშორისო სავალუტო ფონდი ძალიან დადებით ეთაპებს საქართველოს ეკონომიკურ რეფორმებს, მაკროეკონომიკურ მდგრადობას და ამავე დროს გვაფრთხილებს, რომ არის გარე შოკები, თუმცა იმასაც აღნიშნავენ, რომ ჩვენი ეკონომიკა იმდენად ჯანსაღი არის, რომ უკლავდება გარე შოკებს. ასეთ იყო ნათია თურნავას პოზიცია ლარის კურსზე დასმული შეკითხვის საპასუხოდ. მინისტრის შეფასებით ლარის კურსს აქვს მოკლევადიანი რყევა, ისეთივე როგორიც იყო წინა ჯერზე. არ გვაქვს საფუძველი ვიფიქროთ, რომ ლარის კურსი და მასთან დაკავშირებული ხანგრძლივ ან ფუნდამენტურ ხასიათს ატარებს, ამბობს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი. მარიოტის საერთაშორისო ქსელის წევრმა Sheraton Hotels and Resorts-მა მასშტაბური რეკონსტრუქციის შედეგად Sheraton Grand Tbilisi მეტეხი პალაში საზეიმო ვითარებაში გახსნა და ამიერიდან ადგილს უფრო მაღალი გრანდ კატეგორიის სასტუმროებს შორის დაიკავებს, რომლებიც აღიარებულია მიმზიდველი ადგილმდებარეობით, გამორჩეული დიზაინით, სანიმუშო სამზარეულოთი, მაღალი დონის მომსახურებით და სტუმრებისათვის გაზიარებული საუკეთესო გამოცდილებით. 22 ნომრიანი სასტუმროს ოთახები გაფორმებული არის ქართველი ფოტოგრაფების ექსკლუზიური ნამუშევრებით, რომელზეც საქართველოს სხვადასხვა კუთხის უნიკალურობა აღბეჭდილი. გარდა ამისა, სასტუმროში მოქმედებს 5 ბარი, რესტორანი და ღია აუზი. მე-10 სართულზე კი მდებარე რესტორანში 10 თანამედროვე ქართულ სამზარეულოს და თბილისის პანორამას შესთავაზებენ სტუმრებს. ეს არის სასტუმრო, რომელსაც განსაკუთრებული ისტორია გააჩნია და ვეცადეთ, რომ ის ყოფილიყო ქალაქში ადგილი, რომელიც ძალიან ბევრ რამეს შეცვლის. განახლებული სასტუმრო ახალი ცხოვრების დაწყების პარალელურად კვლავ საუკეთესო ადგილი იქნება შეკრებებისთვის და ღირსეულად გააგრძელებს ლეგენდარული სასტუმრო ბრენდის საქმეს. ხოლო კითხვაზე თუ რატომ უნდა ვესტუმროთ Sheraton Grand Tbilisi მეტეხი პალას, ამ კითხვაზე პასუხს თავად გასცემთ, როგორც კი ფეხშენობაში შემოდგამთ. აქ მნიშვნელოვანია იმის გამიჩნევა, რომ ამ სასტუმროს განსაკუთრებულად გამოკვეთილად აქვს დიდი ინფრასტრუქტურა საკონფერენციო ოთახების მიმართ
მიმართულებით, რაც პირდაპირ პროპორციულად არის ჩვენი ქვეყნის ტურიზმის განვითარების სტრატეგიასთან რელევანტური, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ძალიან აქტიურად ვმუშაობთ საქმიანი ტურიზმის განვითარებაზე. გარდა ამისა, ჩვენ მოხარულები ვართ, რომ ხედავთ ძალიან ბევრ ადამიანს დასაქმებულს აღნიშნულ სასტუმროში, რაც თავის მხრივ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაში უმთავრესად წვრილი შემტანია. ბიზნეს წარმომადგენლებს შემოსავლების სამსახურთან შენიშვნები აქვთ მათი ნაწილის განცხადებით ბოლო პერიოდის განმავლობაში იმპორტირებული ტვირთები ყვითელ დერეფანში ყოველგვარი არგუმენტაციის გარეშე ხვდება, რაც მათ 5 დღიანი საშეღავათო პერიოდის გამოყენების საშუალებასაც უზღუდავს. მხარეების პოზიციებს ათია ჩაფუჩაძე არკვევდა, დეტალები ვნახოთ მის მიერ მომზადებულ სიუჟეტში. ეგრეთ წოდებული ოქროსიის გაუქმების შემდეგ ბიზნესი ტვირთების გამბაჟების პროცესში ახალ პრობლემებზე ალაპარაკდა. კომპანიების ნაწილში აცხადებენ, რომ ბოლო პერიოდის განმავლობაში საქართველოში შემოტანილი ტვირთები მასიურად ყვითელ დერეფანში ხვდება, რაც იმას ნიშნავს, რომ მათ დეღიგეს გადახდის 5 დღიანი საშეღავათო პერიოდი აღარ აქვთ. კომპანია დიოს აღმასრულებელი დირექტორი თამაზ დაუშვილი აცხადებს, რომ მწვანე დერეფანში მოხვედრა საშეღავათო დღეების არსებობის გარდა პროცედურების გამარტივების მხრივ ბიზნესისთვის მნიშვნელოვანი იყო. შესაბამისად მისთვის გაუგებარი არა სამსახურება შემოსავლების სამსახურის ბოლოდროინდელი ქმედებები. ერთადერთ ვერსიად დაუშვილი ბიუჯეტის შევსებას ასახელებს. 5 დღიანი საშეღავათო პერიოდი, ეს არის თქვა, არის დიდი პერიოდი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მნიშვნელოვანია კომპანიებისთვის, რომ ამ 5 არსებობს 5 დღის ვადა, რომელიც შემდეგაც ხდება დეღიგეს გადახდა. მაგრამ რასთან არის დაკავშირებული კონკრეტულად ამ ეს ინფორმაცია არ გვაქვს, ჩვენ შემოსავლების სამსახურში ამაზე თქვა ოფიციალურ ინფორმაცია არ ვრცელდება, თუმცა ტენდენცია შეინიშნება, ეს არის გადამოწვეული ინფორმაცია ჩვენს პრაქტიკაში და სხვა კომპანიების პრაქტიკაშიც, რომ მასიურად ხდება ძირითადად ეს არ ეხება შერეულ ტვირთებს, ძირითადად ეს მთლიანი მანქანები, მაგრამ ეს რა თქმა უნდა არის დაკავშირებული როგორც დამატებით წინასწარ გადახდით ფინანსებთან და ამავე დროს ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის დრო, რომელიც იკარგება არაფრის გულისთვის. ბოლო კვირის განმავლობაში ყვითელ დერეფანში მოხვდა კომპანია ნუტრიმაქსის ტვირთებიც. კომპანიის დირექტორი ბექა ბექაია ამბობს, რომ მსგავს შემთხვევას ადგილი მათ პრაქტიკაში არასდროს ჰქონია. ბექაია აცხადებს, რომ სერვისის გაუმჯობესების ნაცვლად გესში საპირისპირო ტენდენცია ფიქსირდება. გადახრა არც აქ დღემდე არ ქონია, თუმცა მაინც აღმოჩნდა, რომ ყვითელ დერეფანში გაატარეს ჩვენი ტვირთი და მოგვიწია განბაჟება, ანუ საგადასახადო ქვითრით. ანუ ისე არ გამოგვატანეს ტვირთი, სანამ არ გადაურიცხეთ თანხა და ქვითარი არ ვაჩვენეთ, ესე ფურცელი არ ვაჩვენეთ საბაჟო მოხელეს, ვინც ამ პროცედურებს აკეთებს. თან ამ დროს ჩვენ საგადასახადო ბარათზე ზედმეტობა ჰქონდა, ანუ ვიღაცა შეეძლო რომ თუნდაც იქიდან ჩამოიწრა ეს თანხა, მაგრამ ესეც არ გაკეთდა. მე რაც მომდის ინფორმაციები აი ამ ბიზნეს წრეებიდან, ფაქტიურად ყველა ტვირთი დღეს მიუხედავად იმისა, რამდენად რეპუტაბელურია კომპანია, რამდენად კარგი გადამხდელია, რამდენად დიდი ისტორია აქვს, მიუხედავად ამისა, ყველა ხვდება ამ დერეფანში და ყველას უწევს საბაჟოზე აი იმ მომენტშივე გადახდა დერეგესი. ტვირთების ხალოვნურად დაბრკოლების ფაქტებს ადასტურებს დისტრიბუტორთა ასოციაციის ხელმძღვანელი ივა ჭყონია. მისი ინფორმაციით მაისიდან დღემდე იმპორტიორი კომპანიების ტვირთების 90% ყვითელ დერეფანში ხვდება. თემაზე რეაგირებისთვის ჭყონია ბიზნეს ომბუდსმენს უკვე მიმართა. მიუხედავად იმისა, რომ ზედმეტობაში ჰქონდა თანხა იმ მომენტისთვის, როდესაც ტვირთი შემოდიოდა, წინასწარ დეკლარირებულ ტვირთს ახვედრებდნენ ყვითელ დერეფანში, ამიტომ ტვირთს უწევდა ხოლმე შესვლა საბაჟო ტერმინალში და თუ არ გადაიხდიდა წინასწარ, ანუ მაშინვე დეღეგეს და თუ იმპორტის გადასახადი უწევდა იმპორტის გადასახადს, ტვირთს არ უშვებდა. აი 10 შემთხვევიდან 90 შემთხვევა ესე სრულდებოდა რა. მიმართა კიდევაც ბიზნეს ომბუდსმენს შუამდგომლობა დაეყენებინა ფინანსთა სამინისტროს. ტვირთების მასიურად ყვითელ დერეფანში მოხვედრის ფაქტს არ ადასტურებენ შემოსავლების სამსახურში. რისკების მართვის სამმართველოში აცხადებენ, რომ რაიმე ტიპის სისტემურ ცვლილებას ადგილი არ ჰქონია და მუშაობა არსებული წესის მიხედვით მიმდინარეობს. აღნიშნული სისტემა წლები საქართველოში მუშაობს და იმუშავებს მომდევნო პერიოდში. ამ სისტემის მუშაობის დეტალები ბუნებრივია კონფიდენციალურია. ამ მიმართულებით ბოლო პერიოდში რაიმე მნიშვნელოვან ცვლილებებს და განსაკუთრებულ ცვლილებებს ადგილი არ ჰქონია. რისკის პროფილებზე არის დამოკიდებული ვინ გაყუჩდება, ვინ გაწევდება, რომელი დერეფანი განესაზღვრება დეკლარაციის გაფორმების კუთხით და რაოდენობა ან მოცულობა ან მიდგომა თვითონ ამ პროგრამის და სისტემის შეცვლის ამ კუთხით არაფერი არ შეცვლილა ნამდვილად.
ინფორმაციისთვის რისკების მართვის სისტემის მიერ დერეფნის სფერის შერჩევა სატრანსპორტო საშუალების მიერ საქართველოს საზღვრის გადმოკვეთის შემდეგ საბაჟო გამშვებ პუნქტშივე ხორციელდება. მწვანე დერეფნის შემთხვევაში საქონლის გაფორმება საბაჟო გამშვებ პუნქტში სრულდება. ყვითელი დერეფნის შერჩევის შემთხვევაში მისი განთავსება საბაჟო კონტროლის ზონაში ან საბაჟოსთან შეთანხმებულ ტერიტორიაზე ხორციელდება. წითელი დერეფნის შემთხვევაში კი გაფორმების შემდგომი პროცედურების განხორციელების მიზნით საქონლის განთავსება საბაჟო კონტროლის ზონაში მიმდინარეობს. ახლა თამიდის პროგნოზსაც გადავხედოთ გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით. თამიდი საქართველოში კვლავ განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელი არის დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. დღის მეორე ნახევრიდან უმეტეს რაიონში ხანმოკლე წვიმას ველოდებით ელჭექით, ზოგან შესაძლოა იყოს ძლიერი სიტყვა და იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. სოხუმში ხანმოკლე წვიმა იქნება და მაქსიმალური ტემპერატურა 30 გრადუსს მიაღწევს. ბათუმში და ქობულეთში 29 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში. ქუთაისში 32 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ზუგდიდში 33 გრადუსია ნავარაუდები, ანაკლიაში 30 და ოზურგეთში 32. ხანმოკლე წვიმა ელჭექით მოსალოდნელი თითქმის ყველა ჩამოთვლილ ქალაქში, ასევე იწვიმებს ელჭექის ფონზე ოზურგეთში, სადაც მაქსიმალური ტემპერატურა 32 გრადუსი იქნება, ონში 31 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და გორში 33 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ცხინვალსა და მარნეულში 32 გრადუსია ნავარაუდები. რუსთავში დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმას ელჭექით ვარაუდობენ და 33 გრადუსი იქნება, ახალციხეში 30, ისევე როგორც ბორჯომში. ბაკურიანსა და ახალქალაქში 24 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ხანმოკლე წვიმის ფონზე. სტეფანწმინდაში დღის მეორე ნახევრიდან ასევე წვიმა მოსალოდნელი და 20 გრადუსამდე მიაღწევს ტემპერატურა. თელავში 33 გრადუსი დაფიქსირდება და რაც შეეხება დედაქალაქს, დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს თბილისში. დღის მეორე ნახევრიდან შესაძლოა ხანმოკლე წვიმა ელჭექით იყოს, იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 32 გრადუსი იქნება. ეს ამინდის პროგნოზი, თუმცა დღევანდელი დღეს პროგნოზირება რთულია. მხოლოდ შემიძლია გითხრათ, რომ საღამოს ალბათ აქცია განახლდება. იქამდე აუცილებელი და მნიშვნელოვანი არის ოფიციალური უწყობების მხრიდან განმარტებები, პოზიციები და პასუხი იმ მოთხოვნებზე, რომელიც აქციის მონაწილეების მხრიდან იყო დაყენებული და ალბათ ეს კომუნიკაცია, თუნდაც მედიის დახმარებით განსაზღვრავს დღევანდელ დღეს, რომელიც ძალიან აქტიური იქნება, საქმიანად დატვირთული, თუმცა უკეთესი იქნებოდა, რომ ეს საქმე უფრო მეტად შედეგზე და ყოფიერ შედეგებზე იყოს ორიენტირებული. საქმიანობის ეთერში გავაახლევთ მუდმივად ინფორმაციებს წუხანდელიდან გამომდინარე, სწორედ ამ მიმართულებით იქამდე სარეკლამო პაუზა გველდება და რამდენიმე წუთში შემოგვიერთდებიან სტუმრებიც. საქმიანი დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და დავბრუნდით რუსთაველის გამზირიდან პირდაპირ ჩართვით, ნახოთ რა ხდება ცენტრალურ გამზირზე, რა ვითარებაა ცენტრალურ ქუჩებში. ჩვენი ინფორმაციით ამ დროისათვის აქციის მონაწილეები აღარ არიან დედაქალაქის ქუჩებში. ნინი, უფრო მეტი ინფორმაცია თუ გაქვს რა ხდება ამ დროისათვის ცენტრალურ გამზირზე? ანა დილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ ამ რუსთაველის გამზირზე ამ წუთებში ის მდგომარეობა რაც დილით იყო და რა ინფორმაციითაც ჩაგერთეთ სრულად არის მოძრაობა აღდგენილი რუსთაველის გამზირზე თქვენ კადრში ხედავთ რომ ავტომობილები გადაადგილდებიან თუმცა აქ მობილიზებული არის მაინც საპატრულო პოლიცია ასევე თბილისების ჯგუფმა დილიდან მოახერხა და მორეცხით სამუშაოები განახორციელა რუსთაველის მიმდებარე ტერიტორიაზე ერთადერთი დარჩენილი არის
პარლამენტის შენობის წინ მიმდებარე ტერიტორია, სადაც შემთხვევის ადგილი აქვს საპატრულო პოლიციას შემოღობილი და მუშაობს კრიმინალური სამსახური. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ აქცია გუშინ საღამოს 7 საათზე დაიწყო და გაგრძელდა დილის 5 საათამდე დაახლოებით. ჩემი ინფორმაციით ამ წუთებში რა ინფორმაციაც მაქვს, რუსთაველის გამზირიდან აქციის მონაწილეები, დაშავებულები დაახლოებით 25 ადამიანი იქნა გადაყვანილი რესპუბლიკურ საავადმყოფოში, 20 ადამიანი იქნა გადაყვანილი ალედაშვილის სახელობის კლინიკაში, 35 ადამიანი იქნა გადაყვანილი ინგოროყვას კლინიკაში და ასევე 25 ადამიანი იქნა გადაყვანილი რესპუბლიკურ საავადმყოფოში. ამ წუთებში ეს ინფორმაცია მაქვს დაშავებულებთან დაკავშირებით. რუსთაველზე ამ წუთებში სიმშვიდე არის, აქციის მონაწილეები აღარ შეინიშნებიან და სრულად არის აღდგენილი მოძრაობა. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ დაანონსებული არის დღეს 7 საათზე კიდევ აქციის ჩატარება რუსთაველის გამზირზე. მადლობა ნინის ინფორმაციისთვის. მან ახსენა დაშავებულები, რომლებიც გადაყვანილებიან სხვადასხვა საავადმყოფოებში. ჩვენი გადამღები ჯგუფები უკვე მუშაობენ საავადმყოფოების ტერიტორიაზე, მათ შორის ინგოროყვას კლინიკაშია თათია ჩაფიჩაძე, რომელიც აგროვებს ინფორმაციას და სულ ცოტა ხანში მოგვაწვდის იქამდე, სანამ ოფიციალური განცხადებები გაკეთდება დაშავებულების რაოდენობასთან და მათ მდგომარეობასთან დაკავშირებით. ჩვენ ვეცდებით, რომ შევძლოთ მაქსიმალურად ბევრი ინფორმაციის მოპოვება, რამდენი ადამიანი ინგოროყვას კლინიკაში, როგორია მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა და შესაბამისად მოგაწვდით საქმიანი დილის მაყურებელსაც. ამ მოვლენების პარალელურად შეგვიძლია ახლა ჩვენ სტუმრებსაც ვუმასპინძლოთ. ზეგ უკვე გუშინ იყო საქმიანი დილის ეთერში, ზეგ ამ დილიდან დადგა, ოღონდ მხოლოდ ჩვენთან ზეგ არის ის ღონისძიება, რომელსაც ჩვენი პარტნიორები და მეგობრები მასპინძლობენ. გუშინ 20 ივნისს გაიხსნა ამბის თხრობის პირველი ფესტივალი, რომელიც სხვადასხვა ინდუსტრიის წამყვან პროფესიონალებს აერთიანებს და რომლებიც მის მონაწილეებს ამბის გადმოცემის თავიანთ უნიკალურ ხერხს დღეს და ხვალ კიდევ გაუზიარებენ. მათაც ჰქონდათ შესაძლებლობა, რომ ის რაც გუშინ თბილისში ხდებოდა, გაეზიარებინათ, მათ შორის იმ მსოფლიოს წამყვანი გამოცემებისათვის, საიდანაც ისინი თბილისში ჩამოვიდნენ. საუბარი არის ჟურნალისტებზე, რომლებიც ამ ფესტივალში მონაწილეობის მისაღებად ჩამოვიდნენ და რომლებსაც ამ ფესტივალში მონაწილეებისათვის მასტერკლასები უნდა ჩაეტარებინათ. მოკლედ ზეგამდე კიდევ ბევრი საინტერესოს გვპირდება და როგორი იყო გუშინ, ამ კითხვით უნდა დავიწყოთ ჩვენ სტუმრებთან საუბარი. ოღონდ ფესტივალამდე მინდა რომ ვკითხო მათ იმის შესახებ, როგორი იყო რეაქცია და რა ხდებოდა გუშინ ფესტივალზე იმ ადამიანების მხრიდან, რომლებიც უშუალოდ მედიის წარმომადგენლები იყვნენ და რომლებმაც მიიღეს მონაწილეობა პირველი დღის გახსნაში. მოკლედ შემოგვიერთდნენ ზეგ თბილისის storytelling ფესტივალის ორგანიზატორები ქეთი ებანოვიძე და ელენე ჟვანია. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ამ ძიმე ღამის შემდეგ ჩვენთან ერთად ხართ სტუდიაში. არც ისე კარგი ამბები დაემთხვა თქვენს ფესტივალს. რა ხდებოდა გუშინ მთელი დღის განმავლობაში და დღეს იქნება თუ არა ცვლილებები დღის წესრიგში და რა ხდება იმ მონაწილეებთან დაკავშირებით, რომლებიც თბილისში იმყოფებიან საერთაშორისო მედიის წარმომადგენლები და არა მხოლოდ მედიის წარმომადგენლები. ზოგადად ყველა რისკის გაცვლა გავთვალეთ, ასე ვთქვათ, რაც შეიძლება გაგვეთვალა ფესტივალის ჩატარებისას, მაგრამ ასეთ რაღაცას ნამდვილად არ მოველოდით. თქვენ სწორად აღნიშნეთ, ჩვენ გვყავს BBC-ის, Guardian-ის ძალიან ისეთი წამყვანი მედია პლატფორმების წარმომადგენლები საქართველოში. გახსნის ღონისძიება იყო გუშინ საღამოს 7 საათზე, რომელიც გაიხსნა საქართველოს შესახებ პანელით, საქართველოს ახალი რაკურსით, ასეთი დასახელებით ჰქონდა პანელი, სადაც ვაცნობდით ჩვენ სტუმრებს ინფორმაციას საქართველოს შესახებ, სად ვიყავით რამდენიმე წლის წინ და სად ვართ დღეს და წარმოგვეწია ეს ამბავი და ყველა მათგანი სხვადასხვა ჩვენ ძალიან ვღელავდით, მაინც ჩვენი სტუმრები არიან მათ უსაფრთხოებაზე და გვინდა და რაღაცნაირად არ გაგვეშვა, ასე ვთქვათ, ამ აქციებზე, მაგრამ ყველანი ეს ჟურნალისტი, რა თქმა უნდა, როგორც კი დამთავრდა ჩვენი სესიები, ყველა წავიდა რუსთაველზე და დღეს უკვე დილიდან აი ნახეთ Guardian-ში დაიწერა სტატია მოვლენების შესახებ, BBC-ც აშუქებს და ძალიან მოიცვა ეს თემა. ფესტივალის დღის წესრიგი მაინც ძალიან მნიშვნელოვანი არის და მნიშვნელოვანი არის მათ შორის იმ შესაძლებლობის გამოყენება ამ ფესტივალში მონაწილეებისათვის, რომელსაც სწორედ ეს ადამიანები ქმნიან, რომლებიც ჩამოვიდნენ საქართველოში თქვენი მოწვევით და რომლებიც ამბის თხრობის ასე ვთქვათ, შესაძლებლობებს უზიარებენ მონაწილეებს. იცვლება თუ არა რამე დღევანდელ განრიგში და ვინ არიან ეს ადამიანები, უფრო მეტი ინფორმაცია მოგვიწევთ, როგორც მონაწილეები, ასევე დამსწრე საზოგადოება. დღის წესრიგი არ იცვლება, მივდივართ გეგმის მიხედვით. გუშინდელი ამბავიც კიდევ უფრო ხას უსვამს, რომ საქართველოს რა ეტაპზეა, როგორ ვართ, რას ვაკეთებთ, რომ თავისუფალი ქვეყანა ვართ, პროტესტი გაგვაჩნია და უფრო რაღაცა დადებითად შეხედეს ამ
ყველაფერს, იმიტომ რომ ზუსტად მაგაზე გქონდა პანელზე ლაპარაკი და მე ვანახეთ ლაივში რაც ხდებოდა. არა მარტო ჟურნალისტები, სხვადასხვა ყველა მწერალი, ბლოგი, ყველა წავიდა დემონსტრაციაზე და ნახეს ეს ყველაფერი საკუთარი თვალით. რაც შეეხება ხვალ ფესტივალის მესამე დღეს გვაქვს ძალიან საინტერესო სესია, ისედაც დაგეგმილი იყო პროტესტის მომავალი, სადაც ძალიან ცნობილი ჟურნალისტი პიტერ პომერანცევი გაუძღვება ამ სესიას, გვეყოლება ქართველი სპიკერიც და მესამე მეკითხეთი გამახსენე მაგ სესიაზე. BBC-ის ჟურნალისტი და ესეც ძალიან აქტუალური იქნება და ალბათ მოარგებენ თავიანთ სესიას აქაურ რეალობას. და უახლოეს განვითარებულ მოვლენებს ალბათ საინტერესო იქნება მათი შეფასებები. ჩვენ ამ სესიების და პანელების და ვორქშოპების გარდა ეს ქალაქის ტურებიც გქონდა დაგეგმილი და გვაქვს. დღევანდელი მაგალითად ერთ-ერთი ქალაქის ტური, რომელიც საქართველოს უკანასკნელი 100 წლის ისტორიას მიმოიხილავს და ლევან ხამბაშიძე უძღვება ამ ტურს, იწყება პარლამენტიდან ნახევარ საათში და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ მშვიდობიანად ჩავლით და ზუსტად დილას ლევანთანაც ხაზზე ვიყავი და დავიწყოთ ისტორია დღევანდელი დღიდან და წავიდეთ უკან, ასე ვთქვათ, უკანასკნელი 100 წლის. ხას გაიმართება ვორქშოპებით, რა თემები არის კიდევ ძირითადი და საკონცენტრაციო ამ შემთხვევაში მონაწილეებისათვის შერჩეული? დღეს პირველი სესია ახლა რაც გვაქვს არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ერთმანეთს ესაუბრებიან Vox 73-ის შეკითხვის ავტორი ჯო საბია და Warner Brothers-ის ვიცე-პრეზიდენტი კეით ადამსი. თემა არის iPhone-დან iMac-მდე თუ როგორ ვითარდება გართობის სფერო ზოგადად. ძალიან საინტერესო იქნება ეს. პარალელურად მიდის ვორქშოპები ჟურნალისტებისთვის, რომელსაც უძღვება დღეს საიმონ ოსტროვსკი, რომელიც არის ასევე ძალიან ესეთი აღიარებული ჟურნალისტი. მათ შორის აქ საიმონი არის ჟურნალისტი, რომელიც ძალიან აქტიურად წერს რუსეთის რეჟიმის შესახებ, პუტინის შესახებ და ზუსტად გუშინ იყო აღშფოთებული იმ ფაქტით, რაც ჩვენთან პარლამენტში დატრიალდა და მოკლედ ამ თემებს რა თქმა უნდა ალბათ ისინი დღეს ვორქშოპის განმავლობაში შეეხებიან. ზეგ არის აბსოლუტურად მორგებული, შეიძლება ითქვას იმ რეალობაზე, რომელიც ყოველწუთიერად გუშინდელ დღეს განმავლობაში იცვლებოდა და დღესაც დარწმუნებული ვარ ისეთივე ტემპით გაგრძელდება პროცესები და მით უმეტეს ველოდებით ამ დრომდე განცხადებებს, ოფიციალურ განცხადებებს შესაბამისი უწყობებისაგან. თათია ჩაფიჩაძე ცოტა მოგვიანებით შემოგვიერთდება განახლებული ინფორმაციით. რა შეგვიძლია კიდევ უთხრათ მონაწილეებს, რა გზავნილი შეგვიძლია დაუტოვოთ ამ ყოველფრის ფონზე? გზავნილი შეგვიძლია დაუტოვოთ ის, რომ ვფიქრობ, რომ კარგია, რომ ჩვენს სამოქალაქო საზოგადოებას აქვს ჯერ კიდევ ის, რომ ის სურვილი და შესაძლებლობა, რომ გამოხატოს თავისი პროტესტი, იმედია სახელმწიფო აგებს პასუხს ისეთ მოვლენებზე, რომელიც უშუალოდ გუშინ დატრიალდა. ძალიან რთულია რაღაცა მეტი საერთაშორისო რაღაც ღონისძიებები ჩატარდეს საქართველოში, რომ ჩვენს შესახებ რაც შეიძლება მეტ ადამიანმა შეიტყოს და რაღაცა ერთად მობილიზებულად. ხო და საერთაშორისო ორგანიზაციები, რომლებიც ისედაც დაუშვათ აქტიურად უდგანან მხარში საქართველოს სხვადასხვა მიმართულებით, აი ესეთი პლატფორმები და აი ესეთი ღონისძიებები მართლა გვაძლევს შესაძლებლობას რაღაცა გავიტანოთ ჩვენი ხმა, მივაწვდინოთ უცხოეთში. მე გადაცემის დასაწყისშიც აღნიშნე, რომ მნიშვნელოვანია და ჩემი სურვილი იქნებოდა, რომ სწორედ აი ასეთ ღონისძიებებზე გვიწევდეს მხოლოდ ლაპარაკი და განვითარების გზაზე ვიყოთ იმ ფორმით, რა ფორმითაც შეიძლება რომ თუნდაც თითოეული ჩვენგანი, თუნდაც ზეგ ფესტივალის ორგანიზატორები და მონაწილეები იყვნენ ჩართულები, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ეს ქვეყნისათვის, თითოეული ადამიანისათვის, ადამიანის უფლებათა დაცვისათვის და ეკონომიკის განვითარებისათვის. მადლობა თქვენ იმისათვის, რომ ვიყავით ჩვენთან და ამ ყველაფრის ფონზე მაინც ახერხებთ, რომ იმ გზაზე იდგეთ, რომელიც სწორედ ამ განვითარებამდე მიდის და დარწმუნებულია, რომ წარმატებით იქნება ეს ფესტივალი ხვალ და ზეგ კიდევ გაგრძელებული და დასრულებული და შემდეგ ფესტივალებზე კიდევ ბევრ ძალიან საინტერესოზე გვექნება შესაძლებლობა რომ ვისაუბროთ. მათ შორის წინა ფესტივალის გამოცდილების მოვლენებზე, რომელიც ძალიან საინტერესო ანალიზის საფუძველს მოგცემს და მემორი გვაჩვენებს ბევრს. ქეთი ებანოვიძე ზეგ თბილისის storytelling ფესტივალის ორგანიზატორის და ელენე ჟვანიას ამავე ფესტივალის კიდევ ერთ ორგანიზატორს
რეჟისორს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში და მადლობა მათ კიდევ ერთხელ რომ წუხანდელი საკმაოდ მძიმე ღამის შემდეგ იყვნენ ჩვენთან ერთად სტუდიაში. ჩვენ ვცდილობთ რომ ინფორმაციები მუდმივად გავაახლოთ, თუმცა ამ დროისათვის კიდევ ერთხელ უნდა გითხრათ და იმედი რომ ძალიან ხშირად არ მომიწევს ამის გამეორება. ოფიციალური უწყობების მხრიდან რაიმე სახის განმარტება, რაიმე სახის ოფიციალური განცხადება არ არის გაკეთებული და ჩვენ უბრალოდ წუხანდელი ღამიდან გამომდინარე ვცდილობთ რომ გადავამოწმოთ ის ინფორმაციები, ვნახოთ რა ხდება დედაქალაქის ქუჩებში, მოვიძიოთ ინფორმაცია როგორ მდგომარეობაში არიან დაშავებულები, რომლებიც წუხანდელი ღამის შემდეგ საავადმყოფოებში გადაიყვანეს და გითხრათ იმ გეგმების შესახებ, რომელიც დღის განმავლობაში ჩვენთვის ამ დროისათვის ცნობილი არის. სპატაშობს რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა ეს ინფორმაცია რუსეთის სახელმწიფო დუმის თავმჯდომარემ ვიაჩესლავ ვოლოდინმა საქართველოს ხელისუფლების ქმედება გააკრიტიკა და აღნიშნა რომ ხელისუფლებამ რუს დეპუტატებსა და მართლმადიდებულ საპარლამენტო შორისო ასამბლეის სესიაზე თავდასხმა დაუშვა 20 ივნისს მართლმადიდებლური საპარლამენტო შორისო ასამბლეის სესიის ჩატარებისას საქართველოს ხელისუფლების ქმედება საერთაშორისო ღონისძიებების ნორმებს ეწინააღმდეგება გამოცხადა სპიკერმა ჟურნალისტებს მან ყურადღება გაამახვილა იმაზე რომ ასამბლეის ჩატარების ადგილი და მისი ორგანიზების დეტალები ქართული მხარის მიერ წინასწარ იყო შეთანხმებული. საქართველოს ორი მნიშვნელოვანი ფაქტი არის. კი, მნიშვნელოვანი ჯერ ერთი წინასწარ იყო შეთანხმებული ამას ყველა ამბობს ადასტურებს და შესაძლოა ის განცხადებები რომელიც გუშინ მოვისმინეთ მე მგონი დღეს უნდა გადაიხედოს და ყველამ უნდა თქვას ის რაც იყო, ყველამ უნდა გასცეს პასუხი ვინ დაუშვა ასეთ დღის წესრიგზე ოფიციალური თანხმობა, ვინ იყო პასუხისმგებელი ამ ღონისძიების მიმდინარეობისა ისეთი ფორმით როგორი ფორმითაც ის იყო და საერთოდ რა მნიშვნელობის იყო მათთვის ეს ღონისძიება, რატომ გადაწყვიტეს რომ რაიმე ფორმით თუნდაც პრეზიდენტის ყოფილ სასახლეში, თუნდაც საქართველოს პარლამენტში ეს სესია შემდგარიყო და მეორე საერთოდ ვინ ეკითხება რუსეთის დუმის დეპუტატის წარმომადგენელს ახდებოდა საქართველოს. ციტირებ მის სიტყვებს რუსეთის დუმის თავმჯდომარის საქართველოს როგორც ორგანიზატორი ქვეყანა პასუხისმგებელია როგორც მნიშვნელოვანი საერთაშორისო ფორუმის ჩატარებაზე, ასევე მისი მონაწილეობის უსაფრთხოებაზე. ეს პირობები უბრალოდ იგნორირებული იყო, მათ ვერ შეძლეს ვერც ღონისძიების ჩატარების და ვერც რუსული დელეგაციის თავდასხმისა და მუხარისგან დაცვის უზრუნველყოფა. მისივე თქმით, რადიკალური ზალების აქცია მიმართული იყო არა მხოლოდ რუსეთის წარმომადგენლებისკენ, არამედ ასამბლეაში მონაწილე 25 ქვეყნის წარმომადგენლების წინააღმდეგ, ევროპული დელეგაციების დაცვაც დაიწყო, როგორც ჩანს რუსეთის დუმის თავმჯდომარემ მას უფრო შესტივა. დასაცავი მეგონი აქ არაფერი არ არის, ჩვენ ვიცავთ ჩვენს უფლებებს და დავიცავთ საქართველოს კანონმდებლობას, აი იყო თუ არა გუშინ კანონმდებლობა დარღვეული, რა ფორმით ცდილობდნენ სამართალდამცავი სტრუქტურები მათივე განცხადებით კანონთან შესაბამისობის ყველა გარემოების დაცვას. ამაზე პასუხი უნდა მივიღოთ და ეს კითხვები აუცილებლად იქნება დღის განმავლობაში დასმული. კი შემდეგი კითხვა, რომელზე პასუხსაც ახლა თათია ჩაფიჯაძესგან ველოდებით რომ მივიღოთ, ეს არის დაშავებულების მდგომარეობა. თათია გვერდდება პირდაპირ ეთერში ინგოროყვას კლინიკიდან. თათია, თუ მოასწარი, მიგეღო ინფორმაცია, რამდენი ადამიანი რჩება კლინიკაში და როგორია მათი მდგომარეობა? ანა მოგესალმებით კიდევ ერთხელ ამ დროისთვის ინგოროყვა საუნივერსიტეტო კლინიკაში დაახლოებით 20-მდე პაციენტია გადის მკურნალობას, როგორც ჩვენ გვითხრეს კლინიკის წარმომადგენლებმა, გუშინდელი ღამიდან დღემდე დაახლოებით 50-მდე პირი იქნა შემოყვანილი, თუმცა მათი უმეტესობა გაწერილია და ამ წუთებში მკურნალობას 18-მდე პაციენტი განაგრძობს, რამდენიმე მათგანს გუშინდელი ღამიდან ჩაუტარდა ოპერაცია, ნაწილს აღენიშნებოდა მსუბუქი ტრავმები და ისინი უკვე გაწერეს ბინაზე, რაც შეეხება დეტალურ ინფორმაციას პაციენტების მდგომარეობის შესახებ, ჩვენ დაახლოებით 10-ის ნახევრისთვის გვექნება საშუალება უკვე ექიმთან გასაუბრების და დეტალური ინფორმაციის მიღების. მე აქვე გეტყვით, რომ გუშინდელი მძიმე ღამის შედეგად დაშავებულები გადაყვანილი იქნა სხვადასხვა საავადმყოფოებში, მათ შორის რესპუბლიკურ საავადმყოფოში, სადაც 16-მდე ადამიანი მკურნალობდა და ყველაზე ბევრი პაციენტის მოყვანა მოხდა სწორედ აქ ინგოროყვა საუნივერსიტეტო კლინიკაში, რომელთა ნაწილმა უკვე დატოვა მკურნალობის დაწესებულება და ნაწილი 20-მდე პირი ამ დრომდე აგრძელებს.
რიგ შემთხვევებში ჩვენი ინფორმაციით, მადლობა თათია, ზოგიერთ პაციენტს დასჭირდა ოპერაციის ჩატარება, მაგალითად კურიერის ჟურნალისტს უტარდება ოპერაცია, ასევე არსებობს ინფორმაცია, რომ დაკავებული არის პირველი არხის ჟურნალისტი. დეტალური ინფორმაცია ამ ყველაფერთან დაკავშირებით აუცილებლად განახლდება საქმიანი დილის ეთერში. ეს არის ის ცნობები, რომელსაც ჩვენ ვიღებთ ჩვენი ჟურნალისტებისაგან. ჯერჯერობით დამატებით ინფორმაცია ამ თემაზე არ არის. ნახოთ, როგორ იქნება პოლიტიკური პარტიების წარმომადგენელთა რეაქციები, როგორ იქნება ხელისუფლების პოზიცია, არსებობს კონკრეტული მოთხოვნები და არსებობს კონკრეტული დრო, როდესაც დღეს აქციის განახლება არის დაგეგმილი ცენტრალურ გამზირზე. მოკლედ ჩვენ მუდმივად ვართ თქვენთვის მზად იმისათვის, რომ მოგაწოდოთ ინფორმაციები. ახლა ვიდრე გავაახლებთ ინფორმაციებს, სარეკლამო პაუზა გულდება ეთერში და დაგიბრუნდებით მალე. საოჯახო სასტუმროები წლის გადასახადს ახალი წესით გადაიხდიან, სრულება 2020 წლიდან ამოქმედდება. 20 ივნისის ვაჭრობის შედეგად ამერიკული დოლარი გუშინ გაუფასურდა და მისი ფასი დღეისთვის 2 ლარი და 78 თეთრი ევროს, ღირებულებამ კი 3 ლარი და 14 თეთრი შეადგინა. სამრეწველო პროდუქციის წარმოებელთა ფასების ინდექსი 2019 წლის მაისში წინა თვესთან შედარებით შემცირდა 1%-ით, ხოლო წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით 4.1%-ით გაიზარდა. ვიდრე ბიზნეს სიახლეებზე გადავინაცვლებთ და ვიდრე თათია ჩაფიჩაძე შემოგვიერთდება ინგოროყვას კლინიკიდან. ჩვენი ინფორმაციით კლინიკის მთავარი ექიმი რამდენიმე წუთში დაახლოებით 10:09-ისათვის გააკეთებს ბოლო განახლებული ინფორმაციის საფუძველზე განცხადებას მედიისათვის და ჩვენ მას აუცილებლად პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. მინდა რამდენიმე განცხადება გაგაცნოთ, ასე რომელიც გუშინ პარალელურად რუსთაველზე განვითარებული მოვლენებისა დიპლომატიური კორპუსის მხრიდან იყო გავრცელებული. მაგალითად, პარლამენტის წინ მიმდინარე აქციაზე განვითარებულ მოვლენებს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო გამოეხმაურა. ამ განცხადებაში მათი მხრიდან კი აღნიშნულია: ყურადღებით ვაკვირდებით ამ საღამოს თბილისში საქართველოს პარლამენტთან მიმდინარე მოვლენებს, გვესმის ის ტკივილი, რომელსაც დღეს უამრავი ადამიანი განიცდის და მოუწოდეთ ყველა მხარეს შეინარჩუნონ სიმშვიდე, გამოიჩინონ თავშეკავება და მუდმივად იმოქმედონ კონსტიტუციის ფარგლებში. აღნიშნული არის შეერთებული შტატების საელჩოს მიერ საქართველოში გავრცელებულ განცხადებაში. კიდევ ერთი განცხადება, რომელიც გერმანიის ელჩისგან მოვისმინეთ მედიის წარმომადგენლებმა. ელჩი ჰუმბერტ knirši ამბობს, რომ დიდი შეშფოთებით ვადევნებთ თვალყურს სიტუაციის დაძაბვას საღამოს საქართველოს პარლამენტის წინ. მოუწოდეთ ყველა მონაწილეს დაიცვან სიმშვიდე, არ მიმართონ ძალადობას და ყველა საჭირო საკითხი დღის შუქზე განიხილონ, ამბობს ელჩი. შეგახსენებთ, რომ ეს იყო გუშინ რუსთაველის გამზირზე მიმდინარე პროცესების პარალელურად დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლების მხრიდან გაკეთებული განცხადებები. გუშინ საქართველოს პარლამენტთანაც ვიხილეთ რამდენიმე ელჩი და ჩვენი ინფორმაციით მმართველი გუნდის წარმომადგენლები ასევე მართავდნენ შეხვედრებს დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან. მეტი ოფიციალური განცხადება მედიისათვის სხვადასხვა ქვეყნის ელჩების მხრიდან არ იყო გაკეთებული. დღის განმავლობაში გუშინ ვიხილეთ უკრაინის ელჩი რედისონთან შეკრებილი აქციის მონაწილეების გვერდით, რომელმაც 2 დღით ადრე იმ სესიაში მონაწილეობისას, რომელიც ამ პარლამენტთა შორის სესიას უკავშირდებოდა, საქართველოს პრეზიდენტის ყოფილი რეზიდენცია დატოვა მას შემდეგ, რაც რუსი დეპუტატი გავრილოვი სიტყვით გამოდიოდა. ასეთი იყო გუშინ და გუშინ წინ დეპუტატების პოზიციები, ყოველ შემთხვევაში ოფიციალური, მედიისათვის ხელმისაწვდომი და ასეთი არის მოვლენები. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ რამდენიმე წუთში თათია ჩაფიჩაძე უნდა შემოგვიერთდეს ინგოროყვას კლინიკიდან, სადაც რამდენიმე წუთში დაახლოებით 20 წუთში გაკეთდება ბოლო განახლება ინფორმაციის დაშავებულებთან დაკავშირებით, იქნებ კი ბიზნეს სიახლეებში შევხედოთ.
გადავხედოთ ბიზნეს სიახლეებს, რეგიონის ქვეყნებს შორის თურქეთი ერთადერთია, სადაც ეკონომიკური ზრდა არ ფიქსირდება. ქვეყანაში წლის პირველ კვარტალში ეკონომიკა 2.6%-ით შემცირდა. გასული წლის მეოთხე კვარტალში კი ეს მაჩვენებელი 3% იყო. წინასწარი მონაცემებით აპრილში საქართველოს მეზობელი სომხეთის ეკონომიკა წლიურად 9.1%-ით გაიზარდა. ამავე პერიოდში საქართველოში მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის ტემპი 5.1%-ით იყო, ყაზახეთში 3.6%, ხოლო რუსეთში 2.7%. იანვარ-აპრილში აზერბაიჯანში 2.1%-იანი ზრდა დაფიქსირდა, ხოლო ბელორუსში 1.2%-იანი. რაც შეეხება ინფლაციის დონეს, გავთენთაგატის მონაცემებით მაისში ინფლაციის სამიზნე მაჩვენებელი მაღალი იყო საქართველოში 4.7%, რუსეთში 5.1%, ბელორუსში 6.2%, უკრაინაში 9.6% და თურქეთში 18.7%, ასევე ყაზახეთში 5.3%-იანი ინფლაციის დონე დაფიქსირდა, ხოლო სომხეთში სამიზნე მაჩვენებელზე დაბალი 2.8%, 2.8% შეადგინა მაისში წლიურმა ინფლაციამ აზერბაიჯანში. 2019 წლის მაისში კომერციული ბანკების წმინდა მოგებამ კი 63.984.000 ლარი შეადგინა, ეს წინა თვისთან შედარებით 212.000 ლარით, ხოლო წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 4.285.000 ლარით ნაკლებია. ეროვნული ბანკის ვებგვერდზე გამოქვეყნებული სტატისტიკის მიხედვით, მაისში, გასული წლის მაისში ბანკების წმინდა მოგება ზარალის ჯამი იყო 68.269.000 ლარი, ხოლო 2019 წლის აპრილში 64.196.000 ლარი. ამასთან მიმდინარე წლის მაისში ბანკების შემოსავლებმა 359.822.000 ლარი დააფიქსირა, ხარჯებმა კი 288.349.000 ლარი შეადგინა. გარდა ამისა, 2019 წლის მაისში კომერციული ბანკების მიერ ჯარიმებიდან, საურავებიდან მიღებულმა შემოსავალმა 7.947.000 ლარი შეადგინა, საკონვერსიო ოპერაციებიდან, ანუ ვალუტის ყიდვა-გაყიდვის ოპერაციებიდან მიღებულმა წმინდა მოგება ზარალმა კი 22.723.000 ლარი დააფიქსირა. ამასთან წინა თვეში ბანკებმა საკომისიოებიდან და გაწეული მომსახურებებიდან 28.510.000 ლარი შემოსავალი მიიღეს. ეროვნული ბანკის განახლებული მონაცემებით ბანკებმა ჯამში 7.087.000 ლარის მოგების გადასახადი გადაიხადეს. გასულ წელს კომერციული ბანკების წმინდა მოგება ჯამურად 917.721.344 ლარს შეადგენდა. სამრეწველო პროდუქციის მწარმოებელთა ფასების ინდექსი 2019 წლის მაისში წინა თვესთან შედარებით შემცირდა 1%-ით, ხოლო წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით ინდექსი 4.1%-ით გაიზარდა. წინა თვესთან შედარებით ფასები 12%-ით შემცირდა ელექტროენერგიის, აირის, ორთქლისა და ცხელი წყლის ჯგუფებზე, რამაც მთლიანი ინდექსის კლებაზე -1.43% პუნქტით იმოქმედა. 12 თვიან პერიოდში ინდექსის ფორმირებას ძირითადი გავლენა იქონია ფასების ცვლილებამ შემდეგ პროდუქტებზე, დამამუშავებელი მრეწველობის პროდუქცია ფასები გაიზარდა 6.3%-ით, რამაც მთლიანი ინდექსის ზრდაზე 5.2% პუნქტით მოახდინა გავლენა. ფასების ზრდა დაფიქსირდა კვების პროდუქტებზე, სასმელებსა და თამბაქოს ნაწარმზე 7%-ით, ასეც ქაღალდსა და ქაღალდის ნაწარმზე 22.3%, სამთო-მომპოვებითი მრეწველობისა და კარიერების დამუშავების პროდუქცია ფასები გაიზარდა 3.3% პუნქტით, რაც მთლიანი ინდექსის ცვლილებაზე 0.22% პუნქტით აისახა. ელექტროენერგია, აირი, ორთქლი და ცხელი წყალი დაფიქსირდა ფასების 10.2%-იანი კლება, რამაც -1.18% პუნქტით იქონია გავლენა მთლიანი ინდექსის წლიურ ცვლილებაზე. ხوارებელთა უფლებების დაცვის შესახებ კანონის აღსრულება მგრძნობიარე საკითხად განიხილება. ამჟამად და კანონპროექტის იმ ვერსიის განხილვისასაც, რომელსაც 2016 წელს რია ჩაუტარდა. პროექტი 2016 წელს განხილული ვერსია ითვალისწინებდა მომხმარებელთა ომბუდსმენის ინსტიტუტის შემოღებას. ეს ახალი ინსტიტუტი კი უნდა ყოფილიყო პასუხისმგებელი კანონპროექტის აღსრულებაზე ორიენტირებული. 2016 წელს რიაში ყურადღება იყო გამახვილებული ინსტიტუტის გამართული ფუნქციონირებისათვის საჭირო ხარჯებზე და ასევე იმაზე შეძლებდა თუ არა უწყება ჭარბი რაოდენობის საჩივრებზე ეფექტურ რეაგირებას. კანონპროექტი აღარ ითვალისწინებს დღეისათვის ახალი ინსტიტუტის შექმნას. სანაცვლოდ აღსრულებაზე კანონპროექტით პასუხისმგებელი იქნება კონკურენციის სააგენტო. ახალ სტრუქტურაში ჯამში 20 ადამიანი უნდა დასაქმდეს. 2021-22 წლებში დეპარტამენტის ფუნქციონირებისათვის საჭირო იქნება წელიწადში საშუალოდ 550.000 ლარი.
საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციის იურისტის ნიკა აბუთიძის აზრით, მომხმარებლის უფლებების დაცვის შესახებ ახალი კანონი მისი მიღების შემთხვევაში საბოლოო პროდუქციას გააძვირებს, მცირე მეწარმეებს კი ფინანსურ ტვირთს დაუმძიმებს. ამ ვარაუდის არგუმენტად იურისტმა BMG-სთან საუბრისას კანონპროექტით შემოთავაზებული რამდენიმე სიახლე მოიყვანა, მათ შორის ჩანაწერი, რომლის თანახმად მომხმარებელს პროდუქციის შეძენიდან 2 კვირის ვადაში მისი უკან დაბრუნება შეიძლება, თუნდაც მარტივი მიზეზით თუ სახლში მიტანისას ჩათვალა, რომ აღარ მოსწონს. აღსანიშნავია, რომ ეს ეხება დისტანციურ და სავაჭრო ობიექტებს გარეთ დადებული ხელშეკრულებით შეძენილ პროდუქციას, რაც შეეხება პროდუქციის გაძვირების რისკებს, ნიკა აბუთიძის განმარტებით ამას სხვადასხვა პროდუქციით მოვაჭრეთა ვალდებულებები განაპირობებს. ელექტრონული ნარჩენების მართვის და მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულებების შესახებ ახალ პროექტს გაეროს განვითარების პროგრამა და შვედეთის მთავრობა გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან და ორგანიზაცია ჯეოსთან თანამშრომლობით იწყებს. ახალი პროექტის პრეზენტაცია საქართველოს სამთავრობო სტრუქტურების, სამოქალაქო საზოგადოების და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ახალი პროექტის ხანგრძლივობა 16 თვეა და მისი მიზანია ელექტრონული ნარჩენების მართვის განხორციელების ხელშეწყობა მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულებების სისტემაში, რომელიც ძალაში 2019 წლის 1 დეკემბრიდან შედის. ეს პროექტი დაეხმარება საქართველოს ელექტრონული ნარჩენების კანონქვემდებარე აქტის განახლებაში, ასევე ელექტრონული ნარჩენების მართვაში ჩართული არაფორმალური სექტორის მონაცემთა ბაზის შექმნასა და მათი შესაძლებლობების გაძლიერებაში. პროექტი დახმარებას გაუწევს კერძო სექტორსაც მწარმოებელთა პასუხისმგებელი ორგანიზაციის შექმნაში. საგარეჯოს მუნიციპალიტეტში 12 სკოლის რეაბილიტაციაზე 730,000 ლარი დაიხარჯება. მუნიციპალიტეტის მერიის ინფორმაციით 8 სკოლისარეაბილიტაციო სამუშაოებზე ტენდერი უკვე გამოცხადდა, 4-ზე კი უახლოეს მომავალში გამოცხადდება. რეაბილიტაცია ჩაუტარდება ქალაქ საგარეჯოს პირველ გიორგი წმინდის გომბორის, თოხლიაურის, მანავის, ნინო წმინდის, პატარა ჩაილაურის, უდაბნოს, პანდაურის, წყაროსთავის, ხაშმისა და უჯარმის საჯარო სკოლებს. ინფრასტრუქტურული სამუშაოებისთვის სულ 730,000 ლარი დაიხარჯება. აღნიშნული თანხა ადგილობრივ თვითმმართველობას, განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ გადასცა, აცხადებენ საგარეჯოს მუნიციპალიტეტის მერიაში. ზოგად საგანმანათლებელების რეაბილიტაციაზე საგარეჯოს მუნიციპალიტეტის მერიამ ტენდერი მიმდინარე წელს გამოაცხადა, უკვე მეორედ პირველ ჯერზე ტენდერი ჩავარდა. დაბესურამში სულ 12 სასტუმროს მფლობელი გადაამზადეს. ქართლეჯის ინფორმაციით ხაშურის მუნიციპალიტეტის მერიამ გაავრცელა ეს ცნობა. საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური აღნიშნავს, რომ მონაცემები მუნიციპალიტეტის ტურიზმის სამსახურმა შეაგროვა. 12 სასტუმროზე გვაქვს ინფორმაცია. ეს არის ის სასტუმროები, რომელთა მფლობელებიც თანამშრომლობაზე დაგვთანხმდნენ. ეს მონაცემები გვინდა იმისთვის, რომ ინფორმაცია გქონდეს სასტუმროების შესახებ. არიან სასტუმროს მფლობელები, რომლებმაც უარი გითხრეს მონაცემების მოწოდებაზე. მუნიციპალიტეტმა ამ სასტუმროების მფლობელები გადაამზადა სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის მომხმარებლის მოზიდვის და ტურიზმის განვითარების კუთხით, ამბობს ნინო სუხიაშვილი ქართლეჯისთან. რამდენიმე სასტუმროს მფლობელსაც დაუკავშირდა გამოცემა და როგორც მათ გაარკვიეს, დღიური ფასი მომსახურების ხარისხის გასთვალისწინებით ამ რაიონში 35-დან 150 ლარამდე მერყეობს. ყველაზე პრესტიჟული ადგილი ზინდისის დასახლება არის ტურისტებისათვის ამ დროისათვის, სადაც სასტუმროში განთავსების მინიმალური საფასური 50 ლარია. ამ ფასში კვება არ შედის. 2020 წლის 1 იანვრიდან საოჯახო სასტუმროები წყლის ტარიფს ახალი სქემით გადაეხდიან, სემეკის გადაწყვეტილებით საოჯახო სასტუმროები წყლის გადასახად შემდეგი სქემით გადაეხდიან 25 კუბურ მეტრამდე მოხმარებული წყლისთვის. საყოფაცხოვრებო ტარიფი დაერიცხებათ, მის ზემოთ კი არასაყოფაცხოვრებო საბოლოოდ მათი ჯამი იქნება წყლის გადასახადი. ამასთან საოჯახო სასტუმროებს შეეძლებათ 2 მრიცხველით საამონტაჟონ, ერთი სასტუმროს იმ ნაწილში, რომელიც კომერციული მიზნებისთვის გამოიყენება და მეორე, სადაც თავად ცხოვრობენ. ტურისტული უძრავი ქონების მფლობელებისათვის შეიძლება თუ არა ცვლილებები პრობლემური იყოს, ეს კითხვა BMG ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელსაც დაუსვა. მარიამ ქრივიშვილი ამბობს, რომ პრობლემები ამ სექტორის წარმომადგენლებს არ შეექმნებათ და ცვლილებები მათთან წინასწარ იყო შეთანხმებული. როგორ იმუშავებს განახლებული სისტემა, ამაზე ვისაუბრებთ ახლა სტუმართან. მარიამ ქრივიშვილის კომენტარს შევეცდებით, რომ მოგვიანებით შემოგთავაზოთ. სტუდიაში კი შემოგვიერთდა გიორგი ფანგარი, საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის წევრი. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ყველა იმ მოვლენის პარალელურად, რაც დედაქალაქში გუშინ განვითარდა.
თქვენი პოზიცია მინდა მოვისმინო ამ ყველაფერთან დაკავშირებით და იმ სიახლეებზე მინდა გადავიდეთ შემდეგ, რაც უკავშირდება გუშინ სემეკის მიერ გუშინ მიღებულ გადაწყვეტილებას. პირველ რიგში რა თქმა უნდა ძალიან სიმართლე გითხრათ მიმძიმს ახლა ამ თემებზე საუბარი, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენი მოვალეობა გვაქვს და ალბათ ვალდებული ვართ მომხმარებლებს სრულად აუხსნა რა რეგულაციები მივიღეთ. გუშინ სემეკში ჩვენ ამაზე დიდხანს მუშაობდით. თქვენ ხახსენეთ ტურისტული სააგენტო, ისინი ჩართულები იყვნენ ეკონომიკის სამინისტრო, სხვადასხვა პირები, ვინც რეალურად ასე ვთქვათ არიან ერთის ხუთი დასაქმებულები და მეორე არიან მომხმარებლები ამ საქართველოში საოჯახო ტიპის სასტუმროების. მივედით ისე დასკვნამდე, რომ არ არის სწორი, რაც აქამდე ხდებოდა, საუბრობ იმაზე, რომ ამ სასტუმროებს ერიცხებოდა არასაყოფაცხოვრო ტარიფით. წყლის ტარიფი არის ყველაზე რთული ტარიფი საქართველოში, რადგან ხდება ჯვარდინის სუბსიდირება, კერძოდ კი კომერციული, ასე ვთქვათ, მხარე აფინანსებს საყოფაცხოვრებო ტარიფს. შესაბამისად, იმიტომ არის ამ ხელა განსხვავება, 14-ჯერ უფრო მეტი არის არასაყოფაცხოვრებო ტარიფი და ეს ტარიფი იცით, რომ თბილისში არის 440 ლარი. შესაბამისად, იყო ეგეთი პრეტენზია მომხმარებლებისგან და ძალიან საფუძვლიანიც, რომ კი ბატონო, მე მაქვს სასტუმრო, საოჯახო ტიპის სასტუმრო, თუმცა შესაძლოა მიყავდეს მე სულ 2-3 დღე და რატო ვიხდი დანარჩენი პერიოდი იგივე ტარიფს, რაცაც დაუშვათ დიდი სასტუმროები, ხო, რომელსაც ასნობრიანი და უფრო დიდი. ეს საკმაოდ ლეგიტიმური კითხვა იყო და პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ CMEK-მა ამის შესწავლისას ძალიან ასე ვთქვათ საფუძვლიანად ჩავიდა სიხმებში, აღმოჩნდა, რომ მარტო თბილისში 1000-ობით ასეთი სასტუმრო არის, რომელიც ახლა დაუშვათ არ ვიცოდით ჩვენ და მეტიც თვითონაც არ ამჟღავნებენ საკუთარ თავს, ზუსტად იმიტომ, რომ გადახსახადეს განახორციელები არ გახდნენ, რომელიც სიმეტრიულად აწובה და მივიღეთ ესეთ გაწყვეტილება, რომ მივცეთ საშუალება მომხმარებლებს კონდეთ ასე ვთქვათ არჩევანი ერთის მხრივ თუ შესაძლოა რომ გააყონ ტექნიკურად მათი საცხოვრებელი სახლები, სადაც თვითონ ცხოვრობენ რაღაც ნაწილს აქირავებენ, ან მეორე შემთხვევა, სადაც ვერ ხდება ტექნიკურად გაყოფა 16 წლის მიწოდების და მხოლოდ ერთი მიცხოვრნე დადგეს 25 კუბურ სასმელწყალ მოხმარებაზე გადაიხედონ უფრო დაბალი საყოფაცხოვრებო ტარიფი და მხოლოდ 25 კუბურის ზემოთ მეტრი კუბურის სასმელწყლის ზემოთ გადაიხედონ უკვე არასაყოფაცხოვრებო ტარიფი. ბატონო, პირველად ვარიანტი CMEK ამ თემაზე მუშაობდა, იყო 20 კუბური მეტრი თუ არ ვცდები დადგენილი, შემდეგ დამატებითი ასე ვთქვათ კვლევებიც და განხილვები წავიდა ამ ინიციატივის და ამ გადაწყვეტილებას სანამ მიიღებდით და აყვედით 25 კუბურ მეტრამდე, როგორ დადგინდა ეს 25 კუბური მეტრი, ანუ რაზე დაყრდნობით მიიღეთ გადაწყვეტილება, რატომ არა ვთქვათ 20 ან 30, რაზეც CMEK-მა უკვე გადაწყვეტილება. გარკვეული კვლევა ჩავატარეთ. პირველ რიგში გამოვითხოვეთ ინფორმაცია თუ რა არის საშუალო მოხმარება ასეთი ტიპის სახლებში თბილისში. მოწოდებული ინფორმაცია აღმოჩნდა, რომ 16 კუბური მეტრი არის საშუალო მოხმარება. ზუსტად ამის შემდეგ ჩაერთო ტურიზმის სააგენტო, რომელიც ასევე თავის მხრივ გამოითხოვეს თუ რამდენი სიხდიან უკვე ჩვეულებრივად სასტუმროდ არეგისტრირებული, საოჯახო ტიპის სასტუმროდ არეგისტრირებული აბონენტები, ზუსტად იქ ნახეთ, რომ ეს მერყეობს 20-დან 30 კუბამდე, მაშინ როცა გვაქვს ორივე შერეული ტიპის მოხმარება. ანუ რატო აი საერთოდ რატო გავუვლით ეს ზღვარი, ხო? იგულისხმება 25 კუბი საკმარისია იმისთვის, რომ საყოფაცხოვრებო პირად საყოფაცხოვრებო მიზნები დაკმაყოფილდეს და თუ გადავწით 25 კუბურ მეტრს, კი ბატონო, ალბათ ესე იგი უკვე სტუმრები გვყავს და ამიტომ რადგანაც ეს სასტუმრები თავაზობენ ჩვეულებრივ მომსახურებებს, როგორც არის თუნდაც დავუშვათ დილის საუზმე, თეთრეულის გარეცხვა და ასე შემდეგ, ხო? ეხლა იქ მეტი წყალი იხარჯება. რა თქმა უნდა, და წყალიც მეტი იხარჯება, ბუნებრივია, ხო? აქედან გამომდინარე მივიღეთ ეს გაწყვეტილება, მაგრამ გავზარდეთ. იყო ასე ჩართულები თვითონ უშუალოდ ასეთი სასტუმროების წარმომადგენლებიც, რომლებიც გვეუბნებიან დავუშვათ გვაჩვენებდნენ რა არის თვიდან თვემდე მოხმარება. ხანდახან 2-3 კუბამდეც ვარდება, იმიტომ რომ არის ესეთ სასტუმროები, სადაც მუშაობა მხოლოდ გარკვეულ სეზონზე, აი დავუშვათ ზაფხულში ან ზამთარში, ეგეთი ბევრი არის, დავუშვათ ზღვის პირას ხომ, ეგეთი. თუმცა იმათ ისე თბილისზე დაუბრუნდეთ, ხო, საშუალოდ არის 20 კუბის ფარგლებში. ანუ უფრო სამართლიანი ტარიფები მივიღეთ აქედან გამომდინარე, თქვენი შეფასებით ადამიანებისთვის, ვინც მცირე ბიზნესში არიან ჩართული. აქამდე არსებული კანონმდებლობით, ცუდი იყო თუ კარგი იყო, სხვა შეფასების ის არის, მაგრამ არსებული კანონმდებლობით ყველა იხდიდა 4 და 40. ანუ არასაყოფაცხოვრებო ტარიფს. გაყოფა არ არსებობდა. გაყოფა არ არსებობდა, იმიტომ რომ იყო საყოფაცხოვრებო და არასაყოფაცხოვრებო. თუ არის გარკვეული ეკონომიკური საქმიანობა და იქ ფაქტია, ხო, რომ არის ეკონომიკური საქმიანობა, ხო? ყველა იხდიდა არასაყოფაცხოვრებო ტარიფს. შესაბამისად, ჩვენ ვფიქრობთ, ამითი ძალიან ასე თქვა წინ გადადებული ნაბიჯი არის ზუსტად იმ მოხმარებლების მიმართ, ვინც ასეთი ტიპის სასტუმროებს
ფლობენ და ამუშავებენ. მეტიც ჩვენ დავაკვირდებით როგორ განვითარდება მოვლენები და არ გამოვრცელდა ბუნებრივი გაზის სექტორშიც გავავრცელოთ ანალოგიური მიდგომა, რადგანაც არის შემოსული იქნას განცხადებები ძალიან ბევრ რეგიონში ძალიან სწრაფად განვითარდა ტურიზმის მიმართულება და ამას მოყვა თანდები პროცესია ხომ ამ სასტუმროების განვითარებაც არის ვიქაც იგივე პრეტენზია, რადგანაც ბუნებრივ გაზში საკმაოდ დიდი არის სხვაობა, ხა 14 ჯერ დიდი იქ არის, მაგრამ 2 ჯერ დიდი არის არასაყოფაცობო ტარიფი და შესაბამისად იმათაც ახალგაზრდებს შესაძლოა ორი მრიცხვლის დაყენება და დამონტაჟება დასჭირდეთ ამ შესაბამის სუბიექტებს. აი ეს პროცესი როგორ მოხდება და მეორე მხრივ თქვენ გაქვთ თუ არა სრული სია, ვინ გააკეთებს მონიტორინგს, კომპანია იქნება თუ არა თავად მონიტორი და თქვენთან შემდეგ როგორ მოხდება გადამოწმება, სად უნდა მოხდეს ამ ტარიფის განახლება, აი რა დრო დაგჭირდებათ ამ უკვლევისათვის, რომ იცოდეთ, რომ აი ამ კონკრეტულ თქვათ რეგისტრირებულ აბონენტზე ეს ტარიფი უნდა ვრცელდებოდეს და როგორ დაიყოფა შესაბამისად ეს მრიცხველი ერთ ლოკაციაზე, როცა ორი თქვათ მრიცხველია საჭირო. ეს ასეთ არჩევანი აქვს მომხმარებელს თუ ტექნიკურად მას აქვს შესაძლებლობა რომ გაყოს სასხლული ფართი და ორი მრიცხველი დააყენოს, კი ბატონო, მას აქვს ამის საშუალება, მას აქვს უფრო დაარეგისტროს ორი მრიცხველი და ასე შემდეგ ერთ-ერთი ტარიფი იქნება მეორეზე მეორე. თუმცა უმეტეს შემთხვევაში ეს ძალიან რთული არის. სასმარწის მიწოდების სისტემა ისე არის დააწყობილი, რომ ძალიან რთული ამის გამიჯვნა. 90% ეს ალბათ არ გამოვა სამწუხაროდ. აი იქნება გამოყენებული უბრალოდ ჰიბრიდული ტარიფი. რაც შეეხება ადმინისტრირებას, ეს ფრენად წყალმარაგების ლიცენზიატებზე იქნება, რადგანაც ისინი ახდენენ როგორც დარიცხვას, ასევე დარიცხული თანხის ამოღებას. ჩვენ ახლა გადავალდეთ ამ სამოქმედო 1 იანვრამდე ზუსტად იმიტომ, რომ ინფორმირება მოახდენთ ამ მომხმარებლების. მეტიც თვითონ აი თბილისში წყალმარაგების კომპანია ხო, GVP ასე ვთქვათ გამოაცხადა, რომ ვინც მიმართავს ახლა ამ პერიოდში ყველას უფასოდ აუყენებს მრიცხველს, ანუ მოუწესრიგებს აღრიცხვიანობას და რა თქმა უნდა ეს სიგანალები ჩვენ მივესალმით არ ქონა ასეთ ვალდებულება კომპანიას, თუმცა ასე ვთქვათ კეთილება გამოიჩინეს. შემდგომი ასე ვთქვათ დაკვირვება იქნება ის რომ უკვე ამოქმედა პიროვნიდან დაკვირვება იქნება რომ არის თუ არა ეს 25 კუბური მეტრი ადეკვატური იმის რასაც ჩვენ გვინდა რომ მივახციოთ, ხო? ჩვენ გვინდა რომ საყოფაცხოვრებო მოხმარების პირობებში იყოს საყოფაცო ტარიფი. თუ დავინახოთ რომ 25 არ უნდა იყოს, თუ იყოს 30, ჩვენ რა თქმა უნდა ამას სპეციალურად გავზრდით. ეს არის ასე თქვა. აი იყო მანამდე საუბარი რომ მაგათ Airbnb-ზე დარეგისტრირებული საოჯახო სასტუმროები, რომლებიც ნუ შეიძლება ერთი ბინის თქვათ ფართს მოიცავს და მეტი არაფერი. აი რომ მქონდათ პრეტენზიები მათ შორის მომხმარებლებს, რომ იყო მაგათ Airbnb-დან მისამართების ამოღება ხდებოდა და ამის შემდეგ ხდებოდა თქვათ შემოწმება და აი როგორი ფორმით შეიძლება იყოს ეს აღრიცხვენება ჩატარებული და გაკეთებული ისე რომ არც მომხმარებელთა უფლებები დაიღოს, არც ის დადგენილება და გადაწყვეტილება რომელიც ემეკმა მიიღო და არ გახდეს ეს ერთგვარი საჩივრების ზღვის საფუძველი, იმიტომ რომ ყველამ უნდა იცოდეს ალბათ ჩარჩო რას უნდა მიიღებოდნენ, ხო? პირველ რიგში ხა Airbnb ახსენეთ, ჩვენ ბევრჯერ გამოვარდეთ, მაგრამ კიდევ ერთხელ მაინც ხას გავუსვამ, რომ ეს რეგულაცია არ ეხება, როდესაც ხილავდება ბინები, მეტად დღიურად ხო, მან დავშოთ რაღაც კვირით ერთი წლით არ აქვს შეიძლება იმას არ შეეხება. იცოდა სხვა სამართლებრივი სიციარე და იმაზე გავრცელდება მხოლოდ და მხოლოდ საყოფაცხოვრებო ტარიფი. მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ იქირავებს კომერციული პირი და მერე გამოიყენებს ამ დაუშვათ ნაკლებად ბინას თავის კომერციული მიზნებისთვის, ამ შემთხვევაში იქნება არასაყოფაცო ტარიფი, თუმცა მომხმარებელს არ მოუწევს ამის გადახდა. ეს ერთი. მეორე, როგორ მოხდება დაუშვათ ამათი შერჩევა. კიდევ ერთხელ თავარია ჩვენთვის ახლა თვითონ ამ ტიპის მომხმარებლებს თვითონ გამოჩნდნენ, რომ მომდევნო პერიოდში თავიდან აიდონ გარკვეული გართულებები, ხომ? ეხლა არის ის ასე ვთქვათ, ერთგვარი მორატორიუმი გამოცხადებული, იხდიან და საყოფაცხოვრებო ტარიფით, თან ასე ვთქვათ, კომპანია თავისი ინიციატივით დაუყენებს და უსასყიდლოდ დაუყენებს მრიცხველს და დავუშვათ ეს იქნება ყველაზე კარგი თანამშრომლობა ამ ორ სუბიექტს შორის. ალბათ იქნება ფაქტები, როდესაც ადამიანები არ მიმართავენ შემოსავლებად. ან მე არ გავუცნობ იმასაც, რომ ისეთ ადამიანები მოყვნენ ამ რეგულაციებს, არ უნდა ეხებოდეს, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ჩვენ უნდა ჩავერთოთ და ჩვენ უნდა მოგმართონ და შევეცდებით რომ დავარეგულირებთ ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში, თუმცა კიდევ ერთხელ მთავარია რომ თვითონ მომხმარებელს სწორედ გაიგონა ეს რეგულაცია. ჩვენ ვიცით, აი ჩვენ ქონდა საუბარი ამ სფეროს წარმომადგენლებთან, თქვენს რომ როგორი პრობლემა ჩნდება, რო არ უნდათ რომ დარეგისტრირდნენ, ასე ვთქვათ, მალულად მუშაობენ ასეთი სასტუმროები, არ არეგისტრირდებიან არც სხვა პორტალებზე და ამით იკარგავენ შემოსავალს. რო დარეგისტრირდნენ, მასთან ეშინიათ რომ მე მიადგებიან თუნდაც იგივე კომუნალური სამსახურები და მოთხოვენ უფრო მეტის გადახდას. აი გარკვეულ ასე ვთქვათ პრობლემას შევეჯახეთ და დღევანდელ პირობებში ტურიზმისთვის ხელშეშლა რაიმე სახით მე თუ ვკითხოთ ქვეყნის წინაშე დანაშაულია შესაბამისად პირიქით ჩვენ შევეცადეთ რომ
ისეთი სამართლების სივრცე შექმნათ, რომ თვითონ მოხერხებული იყოს და სასარგებლო იყოს ამ პირებისთვის. კიდევ ერთხელ ეს 25 კუბური მეტრი შეიძლება გადაიხედოს, შეიძლება არც იყოს ამდენი საჭირო, მაგრამ მარიამ ქრიშვილის კომენტარი, რომელიც ეთერში ვერ გავუშვით, ჩვენ მას ვკითხავთ, რომ რამდენად შეიძლება იყოს პრობლემა, თქო რომ ეს იყო შეთანხმებული. მათი მხრიდან ვთქვათ რა წინადადებები არსებობდა და ამ შეთანხმების პროცესში ვთქვათ რაზე იყო საუბარი, როგორ შეხვდნენ თავად ის ადამიანები, ვინც ერთგვარად არად ასოციაცია ოფიციალურად არის, მაგრამ წარმოადგენენ საინიციატივო ჯგუფებს, ვინც ამ მიმართულებით დღეს აქტიურს აქტიურობენ. ზუსტად გავდა მარიამმა შეხვედრის შემდეგ იქნა მიღებული 25 კუბურ მეტრზე აწეული და მათ მოგაწოდეს ინფორმაცია, გამოთხოვილი ზუსტად ამ ტიპის სასტუმროებისგან და ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ ეს ყოველდღიური ინფორმაცია. მეორეც აი გუშინ თვითონ სხდომაზე დააყენა სააგენტომ თხოვნა, რომ იქნებ გადაგულადებინა, რომ მეტი დრო ყოფილიყო ინფორმირებისთვის. პროექტი ითვალისწინებოდა ამ რეგულაციების ამუშავებას 1 ოქტომბრიდან და ზუსტად ისევ სააგენტომ დააყენა, დიახ, რომ არ იყო საკმარის დრო ინფორმირება მოხდეს, თან ახლა არის ტურისტული სეზონი, რთული პერიოდი. საჯარიმო ნაწილზეც მინდა გითხრათ, მას შემდეგ რაც იზალაში შევა, როგორ მოხდება უკვე ადმინისტრირება ამ ყველაფრის, რა ვთქვათ, ჯარიმები შეიძლება დაეკისროთ, რა საფრთხების და რა რისკების წინაშე დადგებიან ის ადამიანები, რომლებიც უკვე მიღებული ნორმის მიხედვით ფაქტობრივად კანონს გვერდს აუვლიან და მათი საქმიანობა კანონგარეშე ვთქვათ მოქმედებაში გავა. რა სანქციები იმოქმედებს? ამ შემთხვევაში ეს არის საწმეტყოს უკანონო მოხმარება და ამაზე პირდაპირ განმარტებას აკეთებს ადმინისტრაციულ სამართალთა კოდექსი, რომელიც პირველ შემთხვევაში ერთი კანონმდებლობის შემთხვევაში პირველ ჯერზე ამოჩენის შემთხვევაში ითვალისწინებს ჯარიმას, ოღონდ ეს ჯარიმა არის უბრალოდ არის ადმინისტრაციული სახელი გაფრთხილების სახით, ანუ არაფულადი ჯარიმა, ხოლო განმეორების შემთხვევაში იგივე კანონმდებლობის წელში ეს უკვე 15000 ლარი დაჯარიმდება. ასე რომ საკმაოდ კაცრი არის კანონმდებლობა ამ მიმართულებით. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, ასე ვთქვათ, თუნდაც ახლა თქვენი ეთერიც ალბათ ამაში დაგვეხმარება, რომ მივაწვდათ ხმა ასეთ მოხმარებას პირიქით გამოჩნდა დარეგისტრირდნენ და მომავალში თუ შეექმნა პრობლემა და თვლიან, რომ არასამართლიანი რაღაც მიდგომა, მერე ვიმუშავ და გადავხედოთ, მაგრამ ისე არ გამოვიდეს, რომ ისევ დავუშვათ ფარულად და მალულად ვიმუშავდა. გაზი ახსენდა, გაზის შემთხვევაში, როდესაც ვინმე ბინას აქირავებს და მომხმარებელი მოიხმარს ბუნებრივ აირს. აქ როგორ შეიძლება რომ ვთქვათ რა მიდგომით ფიქრობთ რომ ეს გადაწყვეტა შეიძლება იყოს ნაკლები? რეალურად ხომ შეიძლება იქ უფრო ნაკლები გაზი მოიხმაროს, ვიდრე თქვა ჩვეულებრივ მაცხოვრებელმა ადამიანმა, რომელიც ყოველდღიურ რეჟიმში რაღაცა სადილისათვის თუ სხვა მიმართულებით გაზის მოხმარება ხდება. აი აქ რა კრიტერიუმებით შეიძლება რომ იმუშაოს პრაქტიკულად იგივე და გეტყვით აი რა არის სხვა მოსავალი წერტილი. კიდევ და კიდევ, როდესაც არის საოჯახო ტიპის სასტუმრო, იქ პირველ რიგში რითი განსხვავდება სასტუმროსგან, რომ მისი მფლობელი თუ მესაკუთრე თან ცხოვრობს, კიდევ და თან ცხოვრობს, ხომ? აი როცა არ აქვს ეს ეკონომიკური საქმიანობა და მარტო პირადი საკუთრებო მიზნებისთვის მოიხმარს. აი მაშინ რა გააკეთოს, რომ აი ზუსტად ეს იყო ხო 25 კუბური მეტრი, ზუსტად არის ჩვენ საკუთრებო მოხმარებაზე უნდა შეჯერდეთ და იმის აი გაზეც ხო დაუშვათ ხო? იქაც ჩვენ შეგვიძლია მარტივად ამოვიღოთ სტატისტიკა, მით უმეტეს არის რეგისტრირებული მომხმარებლები ხო? და იგივე გზით წავიდეთ. ნახოთ აი რამდენს მოიხმარს ესეთი სასტუმროები დატო სეზონის დროს, აი კობულეთი ავიღოთ ხო? მარტივი არის ხო? დაუშვათ ხო? კობულეთში 23 საფრთხის განმავლობაში. არ მგონია რომ ნოემბერ-დეკემბერში ბევრი დამსვენებელი იყოს კობულეთში, მაგრამ ვიცით საერთოდ შევადაროთ. აი როგორ დატვირთვები არის და აი ამ ანალიზის საფუძველზე უკვე იქაც გარკვეული ზღვარი დავაწესოთ, რის შემდეგაც იქნება მხოლოდ რის შემდეგაც იქნება არასაყოფაცო მოხმარება. რადგანაც არის გარკვეული უსამართლობის შეგრძნება და მე ამას ვეთანხმები, რა თქმა უნდა, რომ სასტუმრო, რომელიც მართლა სასტუმროა 24 საათი 7 დღე კვირაში მუშაობს, ხოლო სტუმრებსა და მეორე ტიპის სასტუმრო, რომელიც ხანდახან მუშაობს სტუმრებს და ძირითადად საყოფაცო მიზნებისთვის მოიხმარს ამა თუ იმ კომუნალურ მომსახურებას, იხდიან ერთი და იგივე ტარიფით. ამიტომ აი ამ მიმართულებასაც ჩვენ აუცილებლად განავითარებთ გაზგულისხმობ, გვექნება ამაზე კონსულტაციები ეკონომიკის სამინისტროსთან, რადგანაც სოციალური გაზი და კომერციული გაზი ცოტა ესეთ რთული თემაა წყლის მიწოდება და იქიდან გამომდინარე რა გაწყვეტილება რა ასე ვთქვათ შედეგი უნდა მივიღოთ, მივიღოთ უკვე გაწყვეტილებას. ბოლო კითხვას დაგისვამთ, ბოდიშბეკა რამდენი ხანი მუშაობს შეთავაზება კომპანიის მხრიდან უფასოდ მრცხოვლების დამონტაჟებასთან დაკავშირებით? ვიდრე არ მოქმედება ნორმა? ჩვენ ვფიქრობთ და თხოვნა გვაქვს კომპანიას, რომელსაც გაიზიარებენ, რომ სანამ არ მოქმედება ეს კი ბატონო 2021 წლამდე გავრცელდეს აი ეს პერიოდი მორატონიუმის.
დიდი მადლობა გიორგი ფანგან, საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის წევრს მასპინძლობით საქმიანი დილის ეთერში შეგახსენებთ, რომ გუშინ მიღებული გადაწყვეტილებით სემკმა პირველი იანვრიდან მიიღო გადაწყვეტილება, რომ საოჯახო სასტუმროებზე განსხვავებული ტარიფი იმოქმედებს და მათთვისაც მსგავსი ეკონომიკური საქმიანობა აქვთ, შეუძლიათ რომ მიმართონ შესაბამის კომპანიებს, ვინც მათ ემსახურებათ კომპანიას და მიიღონ უფასოდ დამონტაჟების, მრიცხველის დამონტაჟების სერვისი და ამის შემდეგ უკვე ისინი იქნებიან ერთგვარად აღრიცხულები, რის შემდეგაც გადაიხდიან სწორედ განსხვავებულ ტარიფს. მადლობა კიდევ ერთხელ თქვენი იმისთვის, რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. ახლა საქმიანი დილის ეთერში რეკლამის დროა და რამდენიმე წუთში გიბრუნდებით. საქმიანი დილით დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და როგორც დაგკვირდით, ჩვენ ვცდილობთ დამატებით ინფორმაციის მიღებას, მათ შორის საავადმყოფობიდან, სადაც გუშინდელი ღამის შემდეგ დაშავებულები არიან გადაყვანილები. ამ დროისათვის მარიამ ადამიანი უნდა შემოგვიერთდეს, რომელიც რესპუბლიკურ საავადმყოფოში იმყოფება. მარიამ, რა მდგომარეობა მან და რა განახლებული ინფორმაცია შეგიძლია რომ მოგვაწოდო? ანა დილამშვიდობისა, ჩვენ როგორც ხედავ, გარეთ ვსკავართ საავადმყოფოს, რადგან შიგნით არ გუშავენ, დაცვა არის მობილიზებული და გარეთ გამოგუშვა. ექიმები როგორც ამბობენ, პაციენტებთან არიან. ამ დროისთვის 13 პაციენტია, თუმცა ეს არის ბოლო მონაცემები, რადგან განახლებული არ აქვს. 13 პაციენტი მკურნალობს რესპუბლიკურ საავადმყოფოში, უმრავლესობა არის რეზინის ტყუებით დაშავებული, ერთი გოგონა არის მოწამლული სამსადენი გაზით. ეს განაცხადა ღვთისმშობლის რესპუბლიკური საავადმყოფოს დირექტორის მოვალეობის შემსრულებელმა, თუმცა განახლებული ინფორმაცია ამ დროისთვის არ აქვს. რაც შეეხება ღვთისმშობლის კლინიკას, სტაციონარში ამ დროისთვის კლინიკაში მკურნალობს სულ 8 ადამიანი, გადაყვანილი იქნა სულ 11. აქედან 10 მამაკაცი იყო, ერთი კი ქალბატონი და არც ღვთისმშობლის კლინიკიდან გვაქვს განახლებული ინფორმაციები, თუმცა როგორც კი გააკეთებენ განცხადებებს კლინიკების დირექტორები ან მათი დირექტორების მოვალეობის შემსრულებლები აუცილებლად მოგაწვდით პირდაპირ ეთერში. ამ დროისთვის კი შემიძლია გითხრათ, რომ პარლამენტის წინ სპეცმაზრაზმა გუშინ რამდენჯერმე გამოიყენა ცრემსადენი გაზი, მათ შორის იყო ასევე იყო რეზინის ტყუები, თუმცა საბოლოოდ აქციის მონაწილეები წყლის ჭავლებით დაშალეს. არის 10-ობით ადამიანი დაშავებული, მათ შორის სამართალდამცავების, თუმცა საბოლოო ინფორმაცია თუ რა რაოდენობის დაშავებულები არიან აქციის მონაწილეები ჯერჯერობით არ შემიძლია რომ გითხრათ, თუმცა დაზუსტების შედეგად აუცილებლად ყველა ინფორმაციას მოგაწვდით. მადლობა მარიამს ინფორმაციისთვის, რომელიც შეძლო მან მოაგროვა დილით რესპუბლიკურ საავადმყოფოში. იქამდე გეტყვით კიდევ ერთ ინფორმაციას პარლამენტის წინ მიმდინარე აქციაზე დაშავებულმა 2 ადამიანმა მხედველობა დაკარგა. ამ ინფორმაციას ნიუ ჰოსპიტალის კლინიკური დირექტორი გიორგი კობახიძე ავრცელებს და აცხადებს, მისი ინფორმაციის კლინიკაში შესული 24 პაციენტიდან ქირურგიული ჩარევა 4 მათგან დასჭირდა. ამ ეტაპისთვის შემოსულია 24 პაციენტი ღამის საათებში. აქედან უკვე 4 შეუტარდა ოპერაცია, 2 აღენიშნა
აღინიშნება თვალის მძიმე დაზიანება, რომელიც დამთავრდა მისი ენუკლეაციით, ანუ თვალი დაკარგეს ამ პაციენტებმა. დანარჩენი პაციენტების მდგომარეობა არის სტაბილური და მიმდინარეობს კვლევები, განაცხადა გიორგი კორძახიამ, რომელიც როგორც უკვე გითხარით, მიუ ჰოსპიტალის კლინიკური დირექტორია. შესაბამისად ჩვენ მივიღეთ ინფორმაცია თათი ჩაპიჩაძისგანაც, სადაც რომელიც გითხრა, რომ 50 პაციენტი იყო შესული ინგოროყას კლინიკაში, იქიდან 18-მდე პაციენტი მკურნალობას ამ დრომდე აგრძელებს. როგორც ჩანს, ინგოროყას კლინიკაში მოთავსებული ადამიანების ჯანმრთელობის მდგომარეობა შედარებით მძიმე არ არის ყოველ შემთხვევაში და სტაბილურია. შესაბამისად, განახლებული ინფორმაციას თათიასგან ჩვენ ცხადია, რომ მიღებისთანავე შემოგთავაზებთ რამდენიმე წუთში უნდა გაკეთდეს განცხადება და გვექნება შესაძლებლობა რომ მოვისმინოთ სწორედ მედპერსონალისაგან დამატებით ინფორმაცია, თუმცა ჯამურად რაც შემიძლია გითხრათ სწორედ ამ მიმართულებით ის არის რომ საავადმყოფოებში რამდენიმე მიმართულებით არიან გუშინდელი აქციის შედეგად დაზარალებულები გადაყვანილები, მათ შორის არიან როგორც აქციის მონაწილეები, ისევე სპეცრაზმელები, წუხოგვიან ღამით ჯანდაცვის ყოფილმა და მოქმედმა მინისტრმა საავადმყოფოებში მოინახულეს დაზარალებულები. ადგილზე განცხადებებიც გაკეთდა მათი მხრიდან, რაც შეეხება დაზარალებულთა და დაშავებულთა მდგომარეობას, არაერთგვაროვანი არის მათი ჯანმრთელობის მდგომარეობები. რიგ შემთხვევებში დადასტურებული ინფორმაციით რაც ვიცით იყო და რაც მექამ აღნიშნა, 2 ადამიანს დაჭირდა თვალის ამოღება. საუბარი არის რომ მესამესთან დაკავშირებით შესაძლოა მსგავსი პრობლემა დადგეს. დაშავებულების უმეტესობას აღანიშნებოდა ჭრილობები რეზინის წყვილებისაგან იყო მოწამვლის შემთხვევებიც. საერთო სურათი იმისათვის თუ რამდენმა ადამიანმა მიიღო ჯანმრთელობის დაზიანება ამ აქციის დაშლისას ჯერჯერობით არ გვაქვს. დღის განმავლობაში გვექნება შესაძლებლობა რომ გავაახოთ ინფორმაცია. ალბათ ყველას გადაყვანა არ გახდა საავადმყოფოში საჭირო, თუმცა ფაქტი არის რომ ძალიან ბევრზე იმოქმედა გაზმა, რომელიც ერთდროულად როგორც სასუნთ გზებზე, ასევე მხედველობაზე მოქმედებდა. მთავრების დასჭირდა მკურნალობის გაგრძელება ამ ინფორმაციას დაუწყება. სხვადასხვა ოფიციალური ინფორმაცია გუშინ ღამეც ვრცელდებოდა, თუმცა ის არ არის ზუსტი. შესაბამისად, ჩვენ ხა ამ ინფორმაციას ცხადია, რომ ვერ დავეყრდნობით დაშავებულთა შორის აქციის მონაწილეები, სამართალდამცველები, ასევე ძალიან ბევრი ჟურნალისტია, ოპერატორები, ადგილზე მომუშავე ჟურნალისტები, რომლებმაც საკმაოდ მძიმე დაზიანებები მიიღეს. ჩვენ ასევე ველოდებით ახლა ამ წუთებში რომ ინგოროყას კლინიკაში გაკეთდება შესაბამისი განცხადება და ძალიან საინტერესოა ცხადია ამ ინფორმაციის განახლებაც, რამდენი ადამიანი რჩება კლინიკაში, როგორია მათი მდგომარეობა. შესაბამისად ჩვენ ცხადია რომ ამ განცხადებას პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. რაც შეეხება განვითარებულ მოვლენებს, რომელზეც მაყურებელი ჩვენი ცხადია რომ საქმის კურსია, მათ შორის ტელეპირველი საშუალებით შეეძლოთ თვალი ედევნები და მთელი ღამის განმავლობაში რა ხდებოდა რუსთაველის გამზირდის შემდეგ თავისუფლების მოედანზე, მის მიმდებარე ტერიტორიაზე, ასევე ფილარმონიასთან დილით განვითარებული მოვლენებისა. რაც შეეხება დღევანდელ, ასე ვთქვათ, თემებს, მთავარი თემა არის და ახლა ამ წუთებში ექიმის კომენტარი შეგვიძლია მოусმინოთ პირდაპირ ეთერში. წამით დამელოდეთ გთხოვ რა. ნიკა არის მე თარიფება ეს. ბექა მოგესალმებით კიდევ ერთხელ დიახ ამ წუთებში ვიმყოფებით ინგოროყას საუნივერსიტეტო კლინიკაში, სადაც ჩვენთან ერთად ახლა კომენტარს გააკეთებს კლინიკის ადმინისტრაციული დირექტორი ნოქაჩერაშვილი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, თუ შეძლება რომ გითხრათ ამ ეტაპზე რამდენი პაციენტი აგრძელებს მკურნალობას და როგორია მათი მდგომარეობა? დღის განმავლობაში სულ შემოვიდა კლინიკაში 46 პაციენტი, ამათგან ამ დილისთვის 35-მა უკვე დაკავდა კლინიკა ამაკმაყოფილებელ მდგომარეობაში პირველადი სამედიცინო მომსახურების გაწევის შემდეგ. მკურნალობას განაგრძობს სტაციონარში 11 პაციენტი, რომელთაც ჩაუტარდათ სხვადასხვა ქირურგიული ოპერაციები, ძირითადად ეს გახდათ სხეულის სხვადასხვა მიდამოს ბილქსოვილავანი დაზიანებების გამო. ამ მომენტისთვის ყველა ეს იყო ქვედაკიდურები მიდამოებში ძირითადად ბილქსოვილავანი დაზიანებები იყო სახის არეში და 2 გახდა. ამჟამად მდგომარეობას მოგახსენებთ, ყველა პაციენტი ამ დროისთვის იმყოფება სტაბილურ მდგომარეობაში, ევტარდება შესაბამისი ადეკვატური მკურნალობა, მათ სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება, არც ერთ სიცოცხლისთვის საშიში მდგომარეობა არ აღენიშნება ამ მომენტში. შეიძლება დატოვონ. დღეს სავარაუდოდ დარჩებიან დაკვირვების ქვეშ და ხვალისთვის უკვე ზოგიერთი მათგანის გაწერის საკითხი დადგება დღეს წესრიგში. პაციენტიდან ვინმეს თუ ქონდა თვალის არეში მიყენებული დაზიანება? თვალის არეში ჩვენთან მიყენებული ჭრილობებით ჩვენთან ასეთი პაციენტები არ შემოსულა. შეიძლება მოწამვლის შემთხვევებს ასეთი თვალის იყო 4 ინტოქსიკაციის შემთხვევა, რომელსაც პირველადი მომსახურება გაეწიათ, იყო მსუბუქი ინტოქსიკაცია.
გამომიყო და საქართველოს თბილისის სხვადასხვა კლინიკებში პროდუქტი ტექნიკური ხარისათვის ეს არის ბოლო განახლებული ინფორმაცია, რომელიც თათია ჩაფიჩაძე მოგვაწოდა ინგოროყოს კლინიკიდან, როგორც ამ კლინიკის შესაბამისმა ადმინისტრაციულმა ხელმძღვანელობამ განაცხადა, 46 პაციენტი იყო წუხილღამის განმავლობაში შეყვანილი ამ საავადმყოფოში. მისივე განცხადებით, არც ერთ მათგანს პრობლემა ამ დროისათვის არ უფიქსირდება და ისინი სტაბილურ მდგომარეობაში არიან, თუმცა დღის განმავლობაში პაციენტების გაჩერება მოხდება საავადმყოფოში და საავადმყოფოდ დღეს ისინი ვერ გაეწერებიან. დასახელებული იყო დაზიანებები, რომელიც მათ მიყენებული აქვთ რბილ ქსოვილზე, ანუ რეზინის პოლიებით და იყო რამდენიმე ადამიანი, რომელსაც გაზის ინტოქსიკაცია დაუფიქსირდა და შესაბამისი დახმარება გაეწიათ მათაც. გავაახლებთ ინფორმაციას მუდმივ რეჟიმში, იქამდე საქმიანი ეთერში ბიზნეს ლანჩის სერიები უნდა გავაგრძელოთ, რასაც საზოგადოების დიდი ნაწილის კითხვებს ალბათ გაეცემა პასუხი, თუმცა ქართულ სამედიცინო დაწესებულებებში ხშირად არასწორად დასმული დიაგნოზები არის ხოლმე პრობლემა. რა ხარვეზებია სისტემაში, რომელსაც ხშირად ფატალურ შედეგებამდე მივყავართ და როგორ შეიძლება ეგრეთ წოდებული ჯიპიდან გადახდების შემცირება, რაში ხედავს გამოსავალს კერძო სექტორი, გინეკოლოგი ზაზა სინაურიძე, კლინიკა გულის დამფუძნებელი, ანზულ მელია და გენეტიკის ლაბორატორიის დამფუძნებელი და მმართველი პარტნიორი, ასევე გიორგი ჩალაძე არიან ლანჩის სტუმრები და ელენე გოგბერაშვილმა მოახერხა მათთან შეხვედრა და ამ მომზადება ამ ლანჩისა. მოდით ვნახოთ რას ამბობენ მედიცინის წარმომადგენლები. მის ყოველდღიურ სმენთ საზოგადოებისგან, რომ არასწორად დასმული დიაგნოზი, არასწორად ჩატარებული მკურნალობა და ეს ხშირად საქართველოში ვერ რომ გადავამოწმოთ სხვა კლინიკაში, იქაც განსხვავებულ, ასე ვთქვათ, მონაცემს მივიღებთ არათუ უცხოეთში. ამ შემთხვევაში რასთან გვაქვს საქმე? ძალიან მარტივია, გაბატონე, 21 საუკუნე, კიდევ ერთხელ ვიძახი evidence based medicine. არის ცალსახად დადებული გაიდლაინები და პროტოკოლები. იცი რა? არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, ბატონი ანზორი ძალიან მიყვარს, ძალიან დიდი პატივს რა. ბატონმა ანზორმა უთხრას, ჩემი გამოცდილებით ასევე არ დაუჯერებ, იცით რატო? იმიტომ რომ კვლევები ტარდება 20 მილიონ პაციენტზე და ბატონი ანზორს ანახავთ ალბათ 5 მილიონი, მაგრამ 20 მილიონი 5-თან რო შეადარო, მაინც არ გამოვა, ხო, არ გამოვა და დევს. მეცნიერი არის, რომ ვატსაპი. რა თქმა უნდა, არა, მთელი სოფლიო აკეთებს კვლევას და გეუბნება, იცი რა, ამ დროს უმჯობესია და ეფექტურია გამოიყენო ანალგი, სიტყვაზე გეუბნები, ანალგინი. შეკაიდი მომიშლო შენ სქემებს რო იგონებ, ვინ მოგცა ან მაგის უფლება, ან მაგის ასე თქვათ ისა. ეს არის ძირითადი გაუნათლებლობა. კი ბატონო. კიდევ რა მინდა დაუმატებდი. სერგენკოს ბრალი არაფერი არ არის. დაჯდება სერგენკოს ადგილას დაუშვათ ვიღაცა სხვა, იგივე შეცდომები იქნება სანამ ზემოდან აწამვა დირექტივები. გეტყვით რატომ? ამ სახელმწიფო ფულს ხომ გაფრთხილება ჭირდება. მე ზუგდიდში მაქვს კლინიკა, ძალიან მაღალ დონეზე, ევროპული დონის კლინიკა არის. საიდანაც უკვე 14 წელიწადი არსებობს და მარაგდებოდით უფრო მეტად აფხაზეთიდან ავამტყოფი პაციენტებით. გადმოდიოდნენ, ხელმისაწვდომი იყო 1 საათში ის მეოდა სწორი დიაგნოზი და მკურნალობა ენიშნებოდა და ძალიან კარგად, მაგრამ ეხლა რახანა აი ამ პოლიტიკის გამო გადაიკეტა ეს ყველაფერი. ესე იგი 95%-ით შემცირდა აფხაზეთიდან გადმოსული ავადმყოფების რაოდენობა. შეკარგაცო რუხში, დასაკარგავში, რომ აშენებ მრავალპროფილურ კლინიკას, მრავალ სართულიანს, ვერტალიოტების სიმითი, დასაჯდომი ადგილი და რაღაცეები, საიდან მოიყვან ავადმყოფებს? საიდან? ამბობენ რომ იმას აფხაზეთიდანო, სვანეთიდანო იმიდან მოიყვანთო, რატომ ხარჯავ, როცა გაქვს ნორმალური კლინიკები და ჩამოიყვანე იქ ეს ავადმყოფები. აი თქვენ ბატონ ზაზას დაუსვით შეკითხვა, რატომ არის რომ დიაგნოზი სწორად არ ისმევა. დღეს მე სამ თქვენთან მოვიდოდი, 11 ავადმყოფი მივიღე. ამ 11-დან 10 ავადმყოფი იყო პირველადები, ანუ პირველად რომ მოვიდა ჩემთან.
რომლებიც არიან 2-3 კლინიკაში ნამყოფები მთელი საქართველოს მასშტაბით. და საოცრებო გულმტკივა, ეხლა 35 წლის ახალგაზრდა ქალს, რომელმაც ერთი თვით წინათი იმშობიარა და დეპრესია აქვს, მშობიარობის შემდგომი და ძალიან ხშირია და გული ჯამთელი აქვს და ეუბნები გაიკეთე ეს ანალიზები, ეს გამოკვლევები. ბებერი ქალივით ქონდა აი ამ ხელა დასდა გამოკვლევების. ამ დროს 100%-იანი ჯამთელი იყო და მე მიკიდია კედელზე ჰიპოკრატეს ფიცი, სადაც პირველი წერია არავნო პაციენტს. ის ავამტყოფი რომ ჩემთან მოვიდე და უცბად ვაჯახე რომ თქვენ პრაქტიკულად ჯამთელი ხარ, არაფერი თქვენ არ გაწყობთ, ეს არის დეპრესია, რაღაცები. ისე მიყურებდა თითქოს და ის რაღაცები, აბა ესო რა არისო, ან ფულის გამოაკეთებიებდნენ. ან არაპროფესიონალთან იყო, ან და ვიღაცა კერძო მესაკუთრეა, რომელიც ავალებს ექიმს, ერთი კლინიკის დამფუძნებელი ეუბნებოდა დღეს ამდენი ივაჭრეთო ექიმებს. ასე არ წავა მთავრობამ, ძალიან კარგი გააკეთა მთავრობამ, რომ საყოველთაო პროგრამა შემოიტანა. ძალიან კარგი, მაგრამ ამან მოგვიტანა როგორც წვიმის შემდეგ სოკოები მრავლდება ტყეში, ისე საავადმყოფოების მომრავლება, იმიტომ რომ ნაცნობობით მიყავთ მერე ავადმყოფები იმ კლინიკაში. ჯიბიდან გადახდების წილი არის მნიშვნელოვნად მაღალი ჯერ კიდევ ქვეყანაში. მართალია ჯანდაცვის სამინისტროს აქვს რიგი პროგრამები, მაგრამ როგორც ჩანს ჯერ ამან ვერ უშველა. რა ხდება ამ კუთხით ჩვენთან, როგორია საერთაშორისო გამოცდილება? ჯანდაცვა დღეს დამძრავსებული არის ნათელმხილველების კონკურსი. შეჯიბრია, ჩვეულებრივი სატელევიზიო შოუა, ნათელმხილველების ხედან და მოდი ახლა ეს ვცადოთ, ეს გავაკეთოთ, ნახოთ რა შედეგს მოგცემს. რასაც საუბრობდა ერთიანი მიდგომა კონვენციური, რომ აი შევთანხმდით, მსოფლიო ესე მუშაობს და ესე მუშაობს. ჩვენც არ არსებობს. ერთადერთი რამოსავლელი არის განვითარება. როგორ უნდა განვითარდეთ? მოცემულობას ვერ შევცვლით, რომ საქართველოში ვართ ამდენი მილიონი კაცი. ჩვენი ბიუჯეტი არის ამდენი და ეს არის ჩვენი მდგომარეობა განათლების დონეც, კულტურის დონეც და სხვა საკითხების. საზღვრის გახსნა არის გამოსავალი. გლობალიზაცია და ქართული ბიზნესის საზღვარგარეთ გატანა. უცხოეთიდან მიღებული განათლებით ჩამოყვანა პროფესიონალების ჩვენთან დასაქმება. როგორც მომსახურებებზე, ასევე პროდუქტებზე. დღეს საქართველოში ძალიან ბევრი სასახელო ექიმი ყავს, რომელიც დაფრინავს უცხო ქვეყნებში და ატარებს მასტერკლასებს. ამ ადამიანების სახელები თითზე ჩამოსათვლელია. იცის ვინმე? ეს ადამიანები ქმნიან უცხო ქვეყნის დოულადს, მაშინ როცა შეიძლება ადგილზე შექმნან. ჯიბიდან ამოღებული ხარჯები ბევრად ეფექტური იყოს, ვიდრე დღეს არის. სახელმწიფო თუ ხარჯავს ჯანდაცვის დანახარჯების 1/3, ეს 2/3 არის აქ ადგილზე შექმნილი დოულათის საზღვარგარეთ გატანა. ნებისმიერ შეკრატყოფილ ადამიანს უნდა უნდოდეს გარკვევა რა ხდება ამ საქმეში. ამ საქმეში საჭიროა საერთაშორისო გამოცდილების მიღება, საჭიროა ჩამოვაცილოთ ყველა ნათელმხილველი ამ საქმეს. მედიცინაში არ ჭირდება ნათელმხილველები. მედიცინას აქვს კითხვა, ამ კითხვაზე უნდა გაიცეს პასუხი. ეს პასუხი შეიძლება ძალიან ხშირად არ მოგვეწონოს, მაგრამ პასუხი არის ესეც. ამ პასუხის გასაცემად ჭირდება მაღალი დონის განათლება, მაღალი დონის დიაგნოსტიკა. არ არის საჭირო ზედმეტი არაფერი, გარდა იმისა, რაც გვჭირდება. ოღონდ თუ ჩვენ დავიწყებთ მაგალითად სიმსივნის დიაგნოსტიკას და დავსვავთ ჩემთვის ძალიან პირადად მოსაწონ ასაკობრივ ქალბატონს მიკროსკოპთან და დავიწყებ გარკვევას, რამდენად შესაძლებელია აქ იყოს სიმსივნე თუ არა, პასუხი გვექნება რაც გვაქვს. სავარაუდოდ არის სიმსივნე. ამ დროს მთელ მსოფლიოში ამ კითხვებზე პასუხს სცემს აი ეს პატარა ჩიპი. ეს არის ბიოტექნოლოგია, ძვირი, რომელსაც შეუძლია კონკრეტული პასუხის გაცემა. ამ მიღებული პასუხით ექიმს ხელში უჭირავს სწორი დიაგნოზი და ზუსტად იცის, რაც ძალზე საუბრობდა. კონკრეტული გაიდლაინებით დიაგნოზის შემთხვევაში რა უნდა გააკეთოს და რა არ უნდა გააკეთოს. თვითშემოქმედების ადგილი მედიცინაში არ არის. არ არის საჭირო. წავიდა ის დრო. არ არის საჭირო დაკავება მცდელობებით. ადამიანის ჯანმრთელობას მანქანასავით ვერ გააკეთებ. თუ დაკარგე ერთხელ, ძალიან ძვირი ჯდება. აი ეს არის ჩვენი მომავალი. ეს არის თანამედროვე ტექნოლოგია. ბევრი ვინც ამ გადაცემას უყურებს,
იტყვის, რომ ესეთი ხელმისაწვდომი რო იყოს, ხომ ყოველ გაიკეთებდა. დიახ, პასუხი არ არის, ძვირია და ვერ ვაკეთებ. პასუხი არის ძლიერ სახელმწიფოში აეძვირადღირებული ტექნიკა უნდა გახადონ ხელმისაწვდომი. ამის საშუალება დღეს არის. მე თუ არ შემიძლია, მე მჭირდება სახელმწიფო, რომელმაც უნდა დამეხმაროს და გამიკეთოს. სახელმწიფოში არ გულისხმება მხოლოდ მთავრობა. სახელმწიფოში იგულისხმება პასუხისმგებლიანი ბიზნესი. ბიზნესმა, რასაც ბატონი ანზორი ლაპარაკობდა, ბიზნესი არ შეიძლება იყოს სარდაფში გახსნილი კარდიოლოგიური ცენტრი. ვინც იცის ეს საქმე, იმან უნდა აკეთოს ისე, როგორც ბატონი ანზორი და ბატონი ზაზა ამბობდნენ, საერთაშორისო გაიდლაინებით, უკვე კლინიკურად დადასტურებული. პოპულარული ენა მისაღებია პოლიტიკაში. ბიზნესში პოპულარული ენა და განსაკუთრებით სამედიცინო ბიზნესში მხოლოდ და მხოლოდ მივყავართ ჰიპერდიაგნოსტიკამდე, არასწორ დიაგნოსტიკად დაგვიანებულ შედეგებამდე. ამიტომ დროული, სწორი პასუხი მაღალტექნოლოგიური ტესტებით. ეს არის ერთადერთი განვითარების გამოსავალი. საქმიანი დიდის ეთერში თათია ჩაფიჩაძეს თანხად უნდა დავბრუნდეთ, რომელიც ჰოსპიტალიდან პირდაპირ ჩართვით გვერდება ეთერში. თათია, რა განახლებული ინფორმაცია აქვს, როგორც კომენტარს აკეთებს კლინიკის დირექტორი. გიორგი გორძახია, ნიუ ჰოსპიტალსის კლინიკური დირექტორი. აგით რომ გითხრათ თუ შეიძლება ამ დროისთვის რამდენი პაციენტი აგზელოს მკურნალობას და რამდენს ჩაუტარდა ოპერაცია, როგორია მათი მდგომარეობა? ღამის საათებში მორიგეობის მანძილზე კლინიკაში შემოვიდა 24 პაციენტი. აქედან 6 უკვე გაწერილი არის ბინაზე. შესრულდა 6 ოპერაცია. პაციენტების მდგომარეობა ახლა არის საშუალო სიმძიმის სტაბილური. 2 ოპერაცია ჩატარდა თვალის ამოღებით დასრულდა, ანუ ენუკლეაცია. დანარჩენი მიმდინარეობს კვლევები, დაკვირვება და ვნახოთ როგორ განვითარდება სიტუაცია. სინათლე მარტო ორმა ადამიანმა დაკარგა. ხედველობა მხოლოდ ორმა ადამიანმა. ხედველობა არ დაუკარგიათ სრულად, აქ არის თითო თვალის ამოღებაზე. და სხვა ვისაც არ დასჭირდა თქვა თვალის ამოღება, ასეთი შემთხვევები თუ გქონდათ. არის სხვადასხვა. რამდენი იყო ესეთი შემთხვევა? როგორი? აი თვალის ამოღება რომ არ დასჭირდა. არა, ასეთი სიტუაცია არ არის. რამდენი ხანი დარჩებიან ისინი საავადმყოფოში, როგორია მათი მდგომარეობა? ეს იქნება დამოკიდებული მათ მდგომარეობაზე. დავაკვირდებით და მოგვიანებით მოგახსენებთ. იმ ადამიანებს, რომლის თვალის ამოღება დასჭირდა, რა ზიანი ქონდათ, რითი ქონდათ მიყენებული ჭრილობები, ზუსტად როგორ ხართ, რამ გამოიწვია თვალის ამოღება? კამერების კეროიდი. ეს არის უცხო სხეულით მიყენებული ჭრილობა. ანუ ეს არის რეზინის ტყუები თუ გაზის ექსპერტო დასკვნის საჭიროებს ბალისტიკურ ანალიზს, ამიტომ მე ვერ მოგახსენებთ ამას. არა კომპეტენტური დაზიანებები აქვს პაციენტებს, რომლებიც სხვადასხვა ტიპის არის ბლაგვი ტრავმა, არის ჭრილობები, ამიტომ ახლა კონკრეტულად თითო პაციენტზე არ მინდა რომ მოგაწოდოთ ახლა ის ინფორმაცია, რომელიც შეეხება თქვათ მათ პირად მონაცემებს. სხვადასხვა თვალის ამოღება კიდე დასჭირდეს რომელიმე თქვენს პაციენტს. მათი მდგომარეობა რამდენად ძიმია, შეიძლება თუ არა, რომ თქვათ მდგომარეობა უფრო დამოკიდებული. მე ვერ მოგახსენებთ ამ ინფორმაციას, იმიტომ რომ არ ველოდებით ამ ოპერაციების ჩატარებას ამ ეტაპზე. ყველაფერი შესაძლოა არის, მაგრამ ამ ეტაპზე ასეთი სიტუაცია არ არის. ბატონო გიორგი, ამ წუთებში თუ გრძელდება რომელიმე ოპერაცია და რა ოპერაცია დასრულებულია და ემზადება 2 პაციენტი მალე გავა საოპერაციოში. რა ტიპის ოპერაცია? უნდა დამუშავდეს ჭრილობები. თვალის ამოღებაზე? არა. ნუ გავამზაფებთ ისედაც მძიმე სიტუაცია. რაც მოხდა, დანარჩენი ახლა დავაკვირდეთ რა. ინტოქსიკაციას რაც შეეხება? ჩვენთან არ შემოსულა მაგ დიაგნოზი პაციენტებს. თქვენთან მხოლოდ თვალის სახის არის? არა. სხეულის დაზიანებები იყო მრავლად. მადლობა. სახელი გვარი რომ ითხრათ და სტატუსი. ჩართვანი ჰოსპიტალიდან, სადაც როგორც ჰოსპიტალის დირექტორმა და ხელმძღვანელმა განაცხადა, ღამის განმავლობაში 24 პაციენტი იყო სხეულის დაზიანებებით შეყვანილი, 6 პაციენტი სახლში უკვე გაწერილია, 6 ოპერაცია ჩატარდა. ამ ჰოსპიტალში მოხვედრილმა 2 ადამიანმა ერთი თითო თვალი დაკარგა, ჩაუტარდათ მათ ოპერაციები, რომლის შედეგად მათ თვალი ამოუღეს. დანარჩენთან დაკავშირებით, როგორც მოისმინეთ, სტაბილურია მდგომარეობა, პროგნოზი იმასთან დაკავშირებით გახდება თუ არ დამატებით ოპერაციები საჭირო ჯერჯერობით ვერ კეთდება, თუმცა პაციენტები რჩებიან საავადმყოფოში და მათი გაწერა დღის განმავლობაში არ იგეგმება. ეს არის ინფორმაციები ამ თემას და ამ სიახლეებს კიდევ დაუბრუნდები და აუცილებლად გავაახლებთ ცნობებს. ახლა კიდევ ერთი ინტერვიუ გვაქვს თქვენთვის, მიუხედავად იმისა, რომ სოფლის მეურნეობის პროდუქტიულობა სასურველს ბევრად ჩამორჩება საქართველოში, მოსახლეობის თითქმის 9/10 სოფლად ცხოვრობს და სოფლის მეურნეობაშია დასაქმებული. შედეგად ქვეყანაში დასაქმების
სიყვარულების ზრდის, სიღარიბის შემცირების, ექსპორტის დივერსიფიკაციის და ეკონომიკის გაძლიერებისათვის სოფლის და სოფლის მეურნეობის განვითარებას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. ამ მიმართულებით ევროკავშირი საქართველოს უმსხვილესი დონორია. სექტორის დასა და გაძლიერებაში საქართველოს ევროკავშირის სოფლის და სოფლის მეურნეობის განვითარების ევროპის სამეზობლო პროგრამის ემპარტის დახმარებით ეხმარება. პროგრამა 2013 წლიდან ხორციელდება და 2013-22 წლებისათვის ამ პროგრამის ფარგლებში ბიუჯეტი საქართველოში არის 179.9 მილიონი евро. პროგრამა მხარს უჭერს როგორც სოფლის მეურნეობის განვითარებას, ისე არასასოფლო სამეურნეო აქტივობების დივერსიფიკაციას, როგორც არის სოციალური და მუნიციპალური სერვისები, ინფრასტრუქტურა, ტურიზმი, გარემოსდაცვა და ასე შემდეგ, რაც საბოლოო ჯამში ქვეყნის მდგრად ეკონომიკურ განვითარებას განაპირობებს. ემპარტის პროექტებზე და იმ მაგალითებზე, რომელსაც მისი ბენეფიციარები მთელი ქვეყნის მასშტაბით ქმნიან, კიდევ ბევრს მოგიყვებით. ემპარტის პროგრამის ყოველკვირეულ რუბრიკაში კიდევ გვექნება შესაძლებლობა, რომ სალომე ჭიპაშვილის დახმარებით ბენეფიციარების მონათხრობი მოვისმინოთ ამ პროექტთან დაკავშირებით, თუმცა იქამდე გთავაზობთ ინტერვიუს, რომელიც გიორგი ისაკაძემ ევროკავშირის ელჩთან საქართველოში ჩაწერა. როგორ ასრულებს საქართველოს ასოცირების შეთანხმებით და ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცით ეგრეთ წოდებული DCFTA-ით გათვალისწინებულ მოთხოვნებს. გვესმის, რომ ხანგრძლივი პროცესია, მაგრამ ხანდახან სხვადასხვა ანტრეპრენერებთან, ინტერვიუსას, ბიზნეს ასოციაციის წარმომადგენლებთან ან სახელმწიფო სტრუქტურების თუ პარლამენტის წევრებთან შეხვედრებისას მაქვს შეგრძნება, რომ არავის არ აქვს ზუსტად გააზრებული რა შესაძლებლობებსა და საშუალებებს გვაძლევს თანამშრომლობის ეს სქემები, როგორც ადგილობრივი ბაზრისთვის, ასევე ზოგადად ბიზნეს გარემოსთვის. როგორ იყენებს საქართველოს ამ შესაძლებლობებს? მოდით განვიხილოთ ეს საკითხი. ზოგადად, თუკი ჩვენ გადავხედავთ ასოცირების შეთანხმების პუნქტებს, პროცესი დადებითად მიმდინარეობს და იხვეწება იმ მოთხოვნების შესაბამისად, რასაც ევროკავშირსა და საქართველოს შორის გაფორმებული ასოცირების შეთანხმება ადგენს. აქვე აღსანიშნავია ისიც, რომ საქართველოს წელს DCFTA-ის ხელშეკრულების გაფორმებიდან 5 წლის იუბილეს აღნიშნავს. ანუ აღსანიშნავად გვაქვს საქმე? დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა აღვნიშნოთ იუბილე, რადგან DCFTA არის კარგი შესაძლებლობა ქვეყნისთვის. ჩემი აქ ყოფნის პერიოდში ვხედავ მრავალ წინგადადგმულ ნაბიჯს, თუმცა რასაკვირველია არის გამოწვევებიც, რაზეც ერთად მუშაობთ. DCFTA საქართველოს აძლევს ინსტიტუციური თუ პოლიტიკის რეფორმების გატარების, ასევე ევროპული და საერთაშორისო სტანდარტების დანერგვის შესაძლებლობას და ამავე დროს ბიზნეს და საქართველოში წარმოებულ პროდუქციასა თუ მომსახურებას უხსნის ევროპის 500 მილიონიან ბაზარს. ჩვენ გვსურს ევროკავშირის ბაზარზე ვიხილოთ ქართული კომპანიები. საქართველოში წარმოებული პროდუქცია გვსურს, რომ ქვეყანამ მოგება მიიღოს აქედან. თუმცა უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს მარტივი არ არის, რადგან განსაკუთრებული სტანდარტებია დადგენილი, რომელთა დაკმაყოფილებაც რთული და ხანგრძლივი პროცესია. შეგვიძლია თუ არა ვისაუბროთ 5 წლის თავზე DCFTA-ზე ან ასოცირების შეთანხმებებზე არა როგორც შესაძლებლობაზე, არამედ როგორც რეალურ მოგებაზე ადგილობრივი ბიზნეს ჯგუფებისთვის, რომლებიც სამწუხაროდ ორიენტაციას არა ევროპულ, არამედ სხვა ბაზრებზე აკეთებენ. ეს არის საკითხი, რომელიც მე მაწუხებს ბატონო ელჩო და აქედან გამომდინარე გეკითხებით, შეგვიძლია თუ არა ამ მიმართულებით გაძლიერების თვალსაზრისით გავაკეთოთ უფრო მეტი. თუ გადავხედავთ იმ პროექტებს, რომლებსაც ჩვენ ვაფინანსებთ, ვხედავთ, რომ პოტენციალი მაღალია. ევროკავშირის ბაზარზე ექსპორტის შესაძლებლობები ნელ-ნელა იზრდება. იქმნება საწარმოები, ვითარდება მცირე და საშუალო ბიზნესი. იწარმოება უფრო მაღალი ხარისხის პროდუქცია, რომელიც პირველ რიგში ადგილობრივი ბაზრისთვის და საქართველოში მცხოვრები მომხმარებლისთვისაა მნიშვნელოვანი. ასევე მნიშვნელოვანია საერთაშორისო ბაზრებზე ექსპორტის გასაზრდელადაც. ჩემი შემდეგი შეკითხვა ეხება საქართველოს მთავრობასთან თანამშრომლობას. როგორ აფასებთ მთავრობის მიმართებას და მუშაობას სოფლის მეურნეობის და სოფლის განვითარების მიმართულებით? რამდენად ეფექტიანია მიმდინარე რეფორმები? ეს არის დიდი სექტორი. საქართველოს მოსახლეობის თითქმის ნახევარი სოფლად ცხოვრობს და სოფლის მეურნეობით არის დაკავებული. ევროკავშირის მხარდაჭერით და მთავრობის ძალისხმევით საქართველოს უკვე აქვს სოფლის მეურნეობის, ისევე როგორც სოფლის განვითარების გრძელვადიანი სტრატეგია. ამასთან საერთაშორისო გამოცდილების გაზიარებით იზრდება სექტორში კომპეტენციაც. კვლავაც ვაგრძელებთ მსჯელობას და მუშაობას სექტორის მეტად განვითარებისთვის. ჩვენ მზად ვართ მხარდაჭერისთვის. პარალელურად ვაგრძელებთ მოლაპარაკებებს თუ როგორ შეიძლება განვითარდეს პროცესები
საქართველოში. ასევე უნდა აღვნიშნო, რომ ეკონომიკური განვითარებისთვის მნიშვნელოვანია დეცენტრალიზაცია. ფიქრობ ეს პროცესი სწორი მიმართულებით მიმდინარეობს. მთავრობის მხრიდანაც მიღწეულია შეთანხმება. დეცენტრალიზაციის მხრივ ძალიან დიდი მნიშვნელობის მატარებელია ადგილობრივი განვითარების ჯგუფების მხარდაჭერა. ამ ეტაპზე საქართველოს 12 მუნიციპალიტეტში ჩამოყალიბებულია ადგილობრივი განვითარების ჯგუფი, რომლებსაც მხარს უჭერთ და ევროპულ გამოცდილებას უზიარებთ. საინტერესო იქნება თქვენი აზრი ყველაზე მეტად რომელ ისტორიებზეა გასამახვილებელი ყურადღება. უახლოეს მომავალში ჩვენს მაყურებელს და მიმდევრებს ექნებათ ფანტასტიკური შესაძლებლობა მოისმინონ რამდენიმე ისტორია და ამბავი იმისა, თუ როგორ განავითარეს წარმატებული საქმიანობა სოფლად ცხოვრებმა ადამიანებმა. მანამდე მე გთხოვთ მოგვიყვეთ ევროკავშირის უპრეცედენტო მხარდაჭერის შესახებ საქართველოს მიმართ. მე ვგულისხმობ ემპარდის პროგრამას, რომელიც ჩვენს ქვეყანაში 2013 წლიდან ხორციელდება. რამდენად გაზარდა ტრენინგებმა და საკონსულტაციო პროგრამებმა ჩვენი პროდუქტის კონკურენტუნარიანობა, რომელიც ჩვენთვის საკვანძო საკითხია. გთხოვთ გითხარით, რა იყო გადამწყვეტი მომენტები და მიღწევები ამ პროგრამაში. ემპარდის პროგრამამ, რომელიც უკვე 7 წელია ხორციელდება, უზარმაზარ წარმატებას მიაღწია. თუმცა ვთვლით, რომ მიდგომები უნდა შევცვალოთ და ბალანსი დავიცვათ, რათა შევინარჩუნოთ უკვე მიღწეული შედეგი. ჩვენ ბევრი გავაკეთეთ ფერმერული მეურნეობების მხარდასაჭერად და გასაძლიერებლად. შევქმნით 1300-ზე მეტი სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივი. მათ დავეხმარეთ როგორც ტექნიკურად, ისე ფინანსურად. მუშაობთ პროდუქციის ხარისხის კონკურენტუნარიანობის სასამაღლებლადაც. თუმცა მომავალში მეტი აქცენტი სოფლად ეკონომიკური საქმიანობის დივერსიფიკაციაზე გვინდა გავაკეთოთ. აქცენტით ადგილობრივი მოსახლეობის ჩართულობაზე. ამ მიმართულებით იმუშავებს ჩვენს მიერ დღეისთვის მხარდაჭერილი 12 ადგილობრივი განვითარების ჯგუფი. დღევანდელი მდგომარეობით საქართველოში უკვე 400-მდე პირდაპირ ბენეფიციარი ყავს. მათ მიიღებული აქვთ გრანტი, რომლითაც სხვადასხვა ეკონომიკური საქმიანობების განვითარებას ახდენენ და ზოგადად ადგილობრივ ეკონომიკურ ზრდას უწყობენ ხელს. დღევანდელი მდგომარეობით საქართველოში უკვე 400-მდე პირდაპირ ბენეფიციარი ყავს. მათ მიიღებული აქვთ გრანტი, რომლითაც სხვადასხვა ეკონომიკური საქმიანობების განვითარებას ახდენენ და ზოგადად ადგილობრივ ეკონომიკურ ზრდას უწყობენ ხელს. აღსანიშნავია ისიც, რომ სოფლის განვითარების ინიციატივებით უკვე 1000 ადამიანი დავასაქმეთ. 10,000-მა ადგილობრივმა მცხოვრებმა კი ამ პროგრამით საკუთარი ცხოვრების პირობები გაიუნჯობესა. ცხადია, ამ ყველაფრით სრულ სურათს ვერ დავინახავთ, მაგრამ ეს რიცხვები გარკვეულ ინდიკატორად შეგვიძლია გამოვიყენოთ. ჩვენ ძალიან ამაყები ვართ მიღწეული შედეგით, რომლისთვისაც ძალიან აქტიურად ვითანამშრომლებთ მთავრობასთან და ჩვენს პარტნიორ ორგანიზაციებთან. ინტერვიუს ბოლოს კი ნება მომეცით ჩემი პირადი მოსაზრება დავაფიქსირო ემპარდის პროგრამის შესახებ. ემპარდის ამოქმედებიდან 7 წლის თავზეც მისი წარმატება ყოველ წელიწადს აღნიშვნის ღირსია. ეს პროგრამა არა მხოლოდ დიდ საქმეს აკეთებს საქართველოსთვის, არამედ კონკრეტული ხელშესახები შედეგების და წარმატების ისტორიების გენერირებას ახდენს. ჩვენ მოხარულები ვართ, რომ შესაძლებლობა გვექნება გავაშუქოთ ბევრი ასეთი წარმატების ისტორია. ეს ინტერვიუ რა თქმა უნდა გუშინელ დღემდეა ჩაწერილი და ამ ინტერვიუს შემდეგ ჩვენ ვცდილობთ რომ მოგიყვეთ კიდევ უფრო მეტი ამ პროგრამის შესახებ. სოფლად სიღარიბის შემცირება, ახალი ეკონომიკური შესაძლებლობების შექმნა, ფერმერული მეურნეობების განვითარება და სექტორში საერთაშორისო სტანდარტების დანერგვა წარმოადგენს ევროკავშირის პროგრამის ემპარდის მიზანს, რომელიც ქვეყანაში 2013 წლიდან ხორციელდება. სოფლის განვითარების ევროპული მოდელი საქართველოს 12 საპილოტო მუნიციპალიტეტში ინერგება. 8 მუნიციპალიტეტში ადგილობრივი განვითარების ჯგუფები შეიქმნა და ადგილობრივი განვითარების სტრატეგიაც უკვე შემუშავდა. მოკლედ, სალომე ჭიპაშვილი ამჯერად დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტს ესტუმრა და ტრადიციულად წარმატებულ ბენეფიციარებზე სიუჟეტი მოგვიმზადა. სასწავლო ცენტრის სპექტრი 9 წელია ფუნქციონირებს. სწავლობს დაახლოებით 50 ბავშვი. თავის დროზე ჩვენ ჩავიფიქრეთ, რომ რაიონში, მუნიციპალიტეტში ახალგაზრდებისთვის მიგვეცა საშუალება, რომ ადგილზე მიეღოთ განათლება და არ წასულიყვნენ იმ კონკრეტული, თუნდაც ენის სასწავლად, თუნდაც რაიმე კომპიუტერული პროგრამების სასწავლად არ გაქცეულიყვნენ, ასე ვთქვათ, თბილისში. გასულ წელს გამოცხადდა პროექტი ევროკავშირის მიერ დაფინანსდებოდა, ვიცოდით, დედოფლის წყაროს სტრატეგიული განვითარებისთვის. გადავწყვიტე ამ პროექტში მიმიღო მონაწილეობა, დავაფიქსირე ის, რაც გვაკლდა, მინდოდა ლეპტოპები გქონოდა, 8 ლეპტოპი მოვითხოვეთ, პროექტორი, პრინტერი, ფოტოაპარატი, ეს ყველაფერი დაფინანსდა. პროექტის შემდეგ დავასაქმეთ კიდე 6 პიროვნება. ადგილობრივი კადრი, ვესალმებით ამ ევროკავშირის ამ წამოწყებას, რომ რეგიონებში განავითაროს ცხოვრება, ადგილზე ცხოვრება და ხელი შეუწყოს მოსწავლეთა
სწავლე ახალგაზრდობის თუ უფროსი ასაკის ხალხის მომავალ განათლების მიღებას და ადგილზე დამკვიდრებას შესაბამისი განათლების ფონზე. ეს დაცული ტერიტორია ჩვენთვის ვაშლოვანის დაცული ტერიტორიების მეგობართა ასოციაციისთვის განსაკუთრებული ყურადღების ობიექტია. პრაქტიკულად ეს არის ადგილი, სადაც ადამიანი უნდა ჩამოვიდეს, ან თავისი კარვებით, ან ჩვენი კარვებით ვთქვათ იქ ირაოს და დარჩეს ამ ღამე კარვებში. მაგრამ იმისათვის, რომ ადამიანი კომფორტულად დარჩეს ადგილას, სადაც საკარვე ადგილია, ამის გარდა მას სჭირდება გარკვეული ადგილები. ესეთი შესაძლებლობების ასე ვთქვათ შექმნა ყოველთვის იწევს ვიზიტორთა ნაკადის ზრდას. და ვიზიტორთა ნაკადის ზრდა თავისთავად იწვევს ამ სერვისებისთვის საჭირო ადამიანების რაოდენობის ზრდას. რა თქმა უნდა, ეს მოთხოვნა გაჩნდება დედოფლის წყაროში და დედოფლის წყაროელი მოსახლეობის გარკვეული ნაწილი რა თქმა უნდა, დასაქმდება ევროკავშირის პროგრამა EPARD-ის მთავარი სამიზნე ეს არის სოფლის განვითარება. თავისთავად ცხადია, რომ კონკრეტულად ეს პროექტი ამას პირდაპირ ეხმიანება. ამ პირველ ეტაპზე დაახლოებით მინიმუმ 100 ადამიანი ალბათ პირდაპირ სარგებელს ნახავს ამ პროექტიდან. თეოსფერმა მდებარეობს არწივის ბუნების ძეგლი არწივის ხეობის ძირში. დაახლოებით 3 წლის წინ ჩემი მონდომებით და ჩემი ქმრის დახმარებით გავაკეთეთ საოჯახო მეურნეობა, სადაც უამრავი ადამიანი ტურისტი სტუმრობს ყოველდღიურად და ინტერესდებიან ჩვენი მეურნეობით. აქედან გამომდინარე გამიჩნდა საოჯახო სასტუმროს შექმნის იდეა, მაგრამ დიდ ხარჯებთან იყო დაკავშირებული და ჯერჯერობით ვერ ვაკეთებდით. 1 წლის წინ გავიგეთ ევროკავშირის EPARD პროექტის შესახებ, სადაც უნდა შეგვეტანა განაცხადი და შევიტანეთ განაცხადი, სადაც სულად მოულოდნელად აღმოჩნდა, რომ ჩვენმა პროექტმა გაიმარჯვა და დაგვაფინანსეს. მიღებული დაფინანსებით ავაშენეთ 3 საოჯახო ტიპის კოტეჯი და 1 სამზარეულო. ყოველდღიურად შეგვიძლია ჩვენ მივიღოთ 10 დამსვენებელი და გავუმასპინდეთ ჩვენივე პროდუქტით. ევროკავშირის ამ პროექტს აქვს დიდი მნიშვნელობა სოფლის განვითარებისთვის, რადგან უკვე 4 ადამიანს დავასაქმებთ ჩვენ აღნიშნულ კოტეჯებში. ეს პროექტი მნიშვნელოვანია და წყაროს რამე თუ შეიქმნა რამოდენიმე მნიშვნელოვანი წარმოება. ერთ-ერთი მაგალითი ვარ ჩვენ, გარდა ამისა, ამით ხდება ახალგაზრდების სოფელ დაბრუნება, ჩემ შემთხვევაში, რომ 10 წელი თბილისში ცხოვრობდი და ახლა უკვე დავბრუნდი ჩემ მშობლიურ სოფელში. ჩვენი ოჯახი ფლობდა 1 ჰექტარამდე ვენახს, 2018 წელს გავაწყვეტეთ შეგვიძლია საკუთარი მარანი და თავად საკუთარ მარანს დავუყენებინა ეს ღვინა. თავდაპირველად გათვლილი ქონდა დაახლოებით 10 ტონა ღვინის წარმოება, თუმცა როცა ევროკავშირის პროექტს გავიმარჯვეთ, საკმაოდ საშუალო მარანის რო დაგვიჭრვა. დავუყარა ქვევრები და გვეწამებინა იმ რაოდენობის ღვინო, რაოდენობისაც გათვლილი იყო მარანი თავდაპირველად. საშუალო მოგვიცა გვეწამებინა არ მიგვეღო და გადაგვემუშავებინა დაახლოებით 60 ტონამდე ყურძენი და გვეწამებინა დაახლოებით 30-40 ტონა ღვინო. გარდა ამისა, ეს ქმნის საშუალებას დავასახოთ ადგილობრივები. ეს პრობლემა სამწუხაროდ წარმოადგენს და ამის ძირითადი ახალგაზრდების წასვლის მიზეზი არის, რომ არ არის სამუშაო ადგილები. ჩვენს შემთხვევაში ჩვენ შექმნით 7 მუდმივი სამუშაო ადგილი, მოკლედ პირველი წელი არის ეს ნორმალური ციფრი არის. გარდა ამისა, სეზონური სამუშაოების დასაქმებული ყავს 10-დან 15 ადამიანამდე. ანუ რეალიზების დაწყებას ველოდებით თვის ბოლოს, ვაპირებთ რამოდენიმე ბარში შეტანას, ამის პარალელურად ვაწარმოებთ მოლაპარაკებას რამოდენიმე ექსპორტიორთან, რომელთაც გვიძლია რომ გაიტანენ ჩვენ ღვინოს. ექსპორტიორი ქვეყნების ჩამოთვლაში მოიაზრება აზია, თითქმის ბაზარი, ასევე ევროპა და რუსეთი. ეს ევროპული პროექტები ეხმარება საქართველოს, ეხმარება თითოეულ იმ ადამიანს, ვინც მათი ბენეფიციარი ხდება და თანხა, რომელიც ამ პროექტს ხმარდება, მასშტაბურია. შედეგი კიდევ უფრო დიდი მასშტაბებზე გაიყვანს ამ ქვეყანას, მაგრამ ის რეალობა, რაც ჩვენ გვაქვს, არის ასეთი. რუსეთის დუმის დეპუტატის გუშინ პარლამენტის თავმჯდომარის გამზემოხვედრის შემდეგ განვითარებული მოვლენების შედეგად მოხდა ის, რაც მოხდა და ყავს დაშავებულები, რომელთა საერთო რაოდენობის შესახებაც ჯანდაცვის სამინისტროს ოფიციალური ინფორმაცია ჯერჯერობით არ აქვს. მედიის მიმართ
ფაქტის მიუხედავად მათ არიციან რამდენმა ადამიანმა მიიღო ჯამში დაზიანება, რამდენ ადამიანს დასჭირდა ამა თუ იმ ჰოსპიტალში დახმარება. ვიცით მხოლოდ ის, რომ პაციენტებიდან 2-ს დასჭირდა თვალის ამოღება. უწყების მხრიდან ოფიციალური სტატისტიკა ჯერ არ არის და იმედი მაქვს, რომ უახლოეს მომავალში იქნება, იმიტომ რომ ეს უნდა მოახერხოს უწყობამ და იცოდეს მაინც რამდენი მოქალაქე ყავს დაშავებული იმ პროცესების შედეგად, რომელიც გუშინ რუსთაველის გამზირზე ვითარდებოდა. ჩვენ შევძელით და ერთ-ერთი დაშავებულის და დაზარალებულის მშობელთან მოახერხეთ გასაუბრება, რომლის შვილსაც ოპერაცია უტარდება და რომელიც ამბობს, რომ აქვს კიდევ დამატებით ინფორმაცია სხვა დაშავებულებთან დაკავშირებით. თათია ჩაფიჭაძის მიერ მოპოვებული კომენტარი უნდა შემოგთავაზოთ საქმიანი დილის ეთერში. საკუთარი შვილი, რომელიც გუში იყოს უდანაშაულო წავი და მოიყვანეს ხაფა აქვს დამსხვრეული, შეიძლება ნეკროსი წავიდა ძალიან ცუდი მდგომარეობა. თვალი ამოაცალეს ჩემს გვერდით კიდევ ერთ გოგონას 19 თუ 24 წლის არის. განარა დააშავა ამ ბავშვმა ესეთი, რომ ესეთი ტყუებით არის ის ტყუებით შენახულია და მე მოგცემენ იმას. ვეღალაპარაკობოდის გიხდით, მაგრამ ამ ნაგავი მთავრობის ხელში მანამდე არ ყოფილვარ ეს, მაგრამ ეხლა მივხვდი. უდანაშაულო ბავშვები შედით საწყლები რა დღეში არიან, როგორ არიან დამტროლ დასახიჭრებული, რისი გულისთვის ამიხსენით. ასეთი არის ვითარება. ამ დრომდე ოფიციალური განცხადება, განმარტება რაიმე სახის ოფიციალური უწყების მხრიდან, თუნდაც წერილობითი ფორმით ახსნა განმარტება ან მოკვლევასთან დაკავშირებით რაიმე სიახლე მედიისათვის მიწოდებული არ არის. შესაბამისად, საზოგადოებისთვის არანაირი განმარტება არ გაკეთებულა. თუ კი იარსებობს რაიმე სახის თუნდაც პოლიტიკური კომენტარი, ჩვენ მას აუცილებლად შემოგთავაზებთ, თუმცა ჯერ არ გვაქვს შესაძლებლობა და ეს ჩვენს ძალებს ჯერჯერობით აღემატება, რომ ადამიანები რომლებიც უბრალოდ არ ჩანან რაიმე სახით მათი მხრიდან ინფორმაცია მივიღოთ. კიდევ ერთი რეკლამა გველოდება წინ და დაგებრუნდებით ცოტა მოგვიანებით. იმედი მაქვს, რომ ამ დროისათვის გვექნება შესაძლებლობა ინფორმაცია დამატებით გავაახლოთ. საქმიანი დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში და გვერდება ნინი ლონგურაშვილი რუსთაველის გამზირიდან. ნინი, კიდევ ერთხელ მოგესალმები. რა ხდება ამ დროისათვის ცენტრალურ გამზირზე? ანა, თბილისის ცენტრალურ გამზირზე, რუსთაველზე ამ წუთებში სიმშვიდე არის, ვითარება არის მშვიდი, საპატრულო პოლიცია კვლავ მობილიზებული არის დილიდან. აქ არის დაახლოებით საპატრულო პოლიციის 4 ავტომობილი და ასრულა უკვე გაწმენდითი სამუშაოები თბილსერვის ჯგუფმა. თბილსერვის ჯგუფის ჯგუფი უკვე წასული არის ადგილიდან, თუმცა აქ კვლავ მუშაობენ ექსპერტ კრიმინალისტები და ისევ შემოღობილი არის პარლამენტის შენობის წინ მიმდებარე ტერიტორია. ჩვენთვის არ არის ჯერ ცნობილი თუ როდის მოიხსნება შემთხვევის ადგილას ბადი ეს შემოღობილი ტერიტორია, გამომდინარე იქიდან, რომ არ იცის კრიმინალურმა სამსახურმა თუ როდის დაასრულებენ აქ სამუშაოებს. ანა, მე მინდა მაყურებელს მივაწოდო ინფორმაცია თუ რას წერს რუსული მედია გუშინდელ მომხდართან დაკავშირებით თბილისში. დღეს დილით გახდა როგორც ჩემი ინფორმაციით გახდა ცნობილი, გადატრიალების მცდელობა აი ამ სათაურით ეხმაურება Russia Today სტატიით გუშინდელ ამბავს, თბილისში მომხდარ ამბავს, თბილისის ცენტრში სივოდნიასა და ტელეკომპანია Russia Today-ის მთავარი რედაქტორი მარგარიტა სიმონიანი წერს, რომ როგორი ამაღელვებელი არის თვალის მიდევნება ქართული დემოკრატიისთვის ვაშინგტონურად თავისი რეზინის ტყვეებითა და ცრემლსადენი გაზით. თანაც პირდაპირ სისხლიანი დიქტატურის ბუნაგიდან, სადაც საპროტესტო აქციებზე ცრემლსადენი გაზი უკვე 10 წელზე მეტი არ გამოუყენებია, დაწერა რედაქტორმა ტელეგრამის საკუთარ არხზე. აი ასე ეხმაურება რუსული მედია გუშინ მომხდარ ამბავს, ასევე გუშინ მოქალაქეებმა, როდესაც შეაწყვეტინეს სესიიდან ჩამოხსნეს სერგეი გავრილოვი, რუსული მედია წერს, რომ ეს იყო რადიკალები, ესენი იყვნენ რადიკალები და ასე უწოდებენ იმ ადამიანებს, რომლებმაც შეაწყვეტინეს სესიის წაყვანა რუს დეპუტატს. ვითარება ამ წუთებში რუსთაველის გამზირზე მშვიდი არის, როგორც გითხარით, საპატრულო პოლიცია არის მობილიზებული დილიდან აქ. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ ოპოზიცია დღეს 7 საათზე კვლავ ანონსებს აქციას. ამის შესახებ ჟურნალისტებს ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე გრიგოლ ვაშაძემ განუცხადა და მისი თქმით აქცია დღეს 7 საათზე პარლამენტთან გაიმართება. მე კი მაყურებელს ვეტყვი, რომ სიახლეები
დაშავებულებთან დაკავშირებით BMG-ს ვებგვერდზე შეუძლიათ რომ მთელი დღის განმავლობაში წაიკითხონ. როგორ გამოიხმაურა საერთაშორისო მედია განვითარებულ პროცესებს, ამასაც აუცილებლად გთავაზობთ და შემოგთავაზებთ მთელი დღის განმავლობაში, თუმცა რადგან რუსული მედია ახსნენ იმ აუცილებლად უნდა ითქვას, რომ მათ შორის გავრილობის მხრიდან სწორედ რუსულ მედიაში გაკეთებული განცხადებების მიხედვით ის ამბობს ასეთ რაღაცას, რომ მან შეთავაზება ქართული მხარისაგან მიიღო მათ შორის ამ სხდომის წაყვანის და ამბობს, რომ იჭდება იქ, სადაც მასპინძელი ეპატიჟება და მე მგონი ეს განცხადებები კიდე ცალკე შეფასების და კომენტარის ღირსი მაინც უნდა გახდეს მართველი გუნდის მხრიდან, როდესაც ისინი სრულიად განსხვავებულ პოზიციებზე იდგნენ გუშინ და სრულიად განსხვავებულად გვაწვდიდნენ ინფორმაციას მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. და სულ მინიმუმ ისიც უნდა აღიარონ მაშინ, რომ რომელიმე მხარე ტყუის და რომელი მხარე ტყუის გამოჩნდება მათი პოზიციებიდან და ტყუილის მთქმელთან დაკავშირებითაც უნდა გქონდეთ მათ პოზიციები და იმედია ეს პოზიცია იქნება სწორი და არანაირი კავშირი არ ექნება მათ შორის იმ პოზიციასთან, რომელიც როგორც გავრილოვმა აღნიშნა, უკვე მოისმინა და ეს იყო როგორც ის ამბობს ბუდიში, რიგი შემთხვევებში რიგი ადამიანების ხვდა, როდესაც მას მოუხდა თურმე პრობლემების გამო სესია შეეწყვიტა. ეს ბუდიში უკვე ნათქვამი არის, მაგრამ დანარჩენზე ვნახოთ დღეს როგორ იქნება კომენტარები. მათ შორის ეროვნულ უსაფრთხოებას და მათ შორის იმ ადამიანების ჯანმრთელობას, რომლებიც გუშინ ღამით განვითარებული პროცესების შემდეგაც საავადმყოფოებში მოხვდნენ და რომელთან დაკავშირებითაც ჯერ საბოლოო ინფორმაცია მართალი არსებობს, მაგრამ ვიცით რომ არსებობენ ადამიანები, რომელთაც მაგათაც ორმა მათგანმა თვალი დაკარგა, ჯანმრთელობის პრობლემა შეექმნა რამდენიმე ადამიანს და ისინი რჩებიან საავადმყოფოებში. აი სულ ახალ ინფორმაციას მარიამ ადამიანი უკვე რესპუბლიკური საავადმყოფოდან შემოგთავაზებს, რამდენი პაციენტი იმყოფება რესპუბლიკურ საავადმყოფოში და რა მდგომარეობაში არიან ისინი, მარიამ გისმენთ. ანა, ჩვენ ამ წუთებში ვიმყოფებით რესპუბლიკური საავადმყოფოს მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც ამ წუთებში განცხადებას აკეთებს ლევან გოფოძე, უშუალოდ რესპუბლიკური საავადმყოფოს დირექტორი დილა მშვიდობისა, რომ გითხრათ ზუსტი სტატისტიკა, რა მდგომარეობა არის და რამდენი დაშავებულია ამ წუთებში საავადმყოფოში. ღამის განმავლობაში ამ დილამდე კლინიკას მომართა 22 პაციენტმა, მათ შორის სასწრაფო დახმარების მანქანების მიერ იქნა ძირითადად მოყვანილი ხალხი. 10 ამ 22-დან გაეწერა უკვე ბინაზე, მას შემდეგ რაც მათ აღმოუჩინეთ პირველი სამედიცინო დამხმარება, დანარჩენი ჯერჯერობით აგრძელებს კურნალობას. აქედან 2 პაციენტი გამოკლების პროცესში, ამიტომ დილას იქნენ ისინი მოყვანილი, ხოლო დანარჩენი 10 გადაყვანილია სტაციონარში და იმყოფებიან დაკვირვების ქვეშ. მათ ჩაუტარდათ ყველა საჭირო გამოკვლევა, ყველა საჭირო манипуляция, რაც შეესაბამებოდა მათ მდგომარეობას. უნდა ერთი ფაქტი უნდა აღვნიშნოთ, რომ არც ერთი მათგანი სიცოცხლეს ჩვენ და საბედნიეროდ საფრთხე არ ემუქრება. იქნებიან კიდევ დაკვირვების ქვეშ და შესაბამისად შემდგომში თანადო დანიშნულებით გავწერთ ბინაზე, როცა ამის საჭიროება დადგება. მდგომარეობა რომ შეაფასოთ, რამდენად მძიმეა, გასაგებია რომ სიცოცხლის საფრთხე არ ემუქრება, თუმცა რა მდგომარეობა არის ამ თემით. ასეთი მძიმე პაციენტი არ გვყავს, ამჟამად პაციენტების მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია, უბრალოდ ზოგიერთ მათგანს ჩაუტარდა ჭრილობების პირველადი ქირურგიული დამუშავება, ამიტომაც საჭიროებენ ჯერჯერობით სტაციონარულ მეთვალყურებას. დაგეგმილია ერთი ოპერაცია ასევე, იმიტომ რომ ხმის მოტეხილობით ყავს პაციენტი, რომელსაც ასევე დაჭირდება ოპერაცია. ესეც არ არის სიცოცხლესთან სიცოცხლის საშიში დაზიანება, უბრალოდ უნდა დაფიქსირდეს მოტეხილობა. უმრავლესობა არის ინტოქსიკაციით მიღებული? არა, ინტოქსიკაციით ჩვენთან მხოლოდ ერთი პაციენტი მოვიდა, უცნობიერით ინტოქსიკაცია. დანარჩენი არის დაზიანებების სხვადასხვა ტიპის, რა, მათ შორის რეზინის თვეებით. ძალიან დიდი მადლობა ინფორმაციისთვის, განახლებულ ინფორმაციებს ჩვენ კიდევ მოგაწვდით პირდაპირ ეთერში. ამ დროისთვის სულ 22 პაციენტი შემოიყვანეს მთელი ღამის განმავლობაში რესპუბლიკურ საავადმყოფოში, უმრავლესობა კი გაიწერა ერთზე ოპერაციის ჩატარება იგეგმება, ხოლო განახლებულ ინფორმაციას თუ რამდენი პაციენტი გაეწერება და რამდენი დარჩება, ან როგორი იქნება მათი მდგომარეობა, უახლოეს მომავალში მოგაწვდით, თავარი ის არის, რომ მათ სიცოცხლეს ამ მდგომარეობით საფრთხე არ ემუქრება. მადლობა მარიამ, ეს იყო ლევან გოფოძე, რესპუბლიკური საავადმყოფოს ხელმძღვანელი, რომლის ბოლო კომენტარიც მოვისმენთ საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში. ჩვენ ამით უნდა დაგემშვიდობოთ. ეს იყო ის, რაც ჩვენი ფორმატისათვის რეალურად არც ისე თავსებადი არის, თუმცა ეს არის რეალობა, რომელშიც დღეს ვართ და სხვა თემა ვერ გვექნებოდა. ინფორმაციას განაახლებს ტელეპირველი, რა თქმა უნდა, მთელი დღის განმავლობაში და მათ მინდა ჩემს კოლეგებს
უთხრა მადლობა და კომპლიმენტები ამ ეთერიდან იმისათვის რომ გასული თითქმის 24 საათის განმავლობაში მათ შეუსვენებლივ იმუშავეს და ჰქონდა საშუალება რომ თვალი გვედევნებინა ყველა იმ მოვლენისათვის, ყველა იმ პროცესისათვის ობიექტურად და სრულყოფილად რაც ხდებოდა დედაქალაქში. ჰქონდა შესაძლებლობა მოგვისმინა ყველა მხარის პოზიცია და გვენახა ის რაც იყო რუსთაველის გამზირზე. დღის განმავლობაში Pirveli აუცილებლად განაახლებს ინფორმაციას, საინფორმაციო სამსახურის გუნდის წევრები უკვე მუშაობენ სხვადასხვა ადგილებზე და აგროვებენ ინფორმაციას იმისთვის რომ თქვენ იყოთ ინფორმაციით უზრუნველყოფილები. ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებით შემოგიერთდებით ეტაპობრივად, სიახლეები შეგიძლიათ წაიკითხოთ BMT-ის ვებგვერდზე და მინდა მშვიდობიანი დღე გისურვოთ. დღევანდელ დღეს შევხვდებით ერთმანეთს ორშაბათს.